გამარჯობა ხალხთან ერთად ელისო ჯარიაშვილი გურამ როგავა დღეს ინტერვიუს წერთ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან ჩვენ მასთან სახლში სტუმრად ვიმყოფებით. მივესალმები პრეზიდენტს, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო, მივესალმები მაყურებელს, განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ სალომე იმისთვის, რომ ამ განსხვავებულ ფორმატში იღებთ მონაწილეობას და ჩვენი შეკითხვების გარდა უპასუხებთ იმ ადამიანებსაც, ვინც უწყვეტი აქციების ფარგლებში დგას რუსთაველზე და იბრძვის იმ მიზნებისთვის, რაც აქვს საზოგადოებას დღეს საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ამის საშუალებას მაძლევთ და მადლობა წინასწარ მათ ამ კითხვებისთვის. ფორმულას მაყურებელი პირველად გიხილავთ ამ ფორმატში ხალხის პირისპირ, ხალხთან ერთად, ხალხთან ახლოს. პირველ რიგში საუბარი უნდა დავიწყოთ სასამართლო პროცესით, რომელიც ამ წუთებში იწყება. ზურა გირჩი ჯაფარიძე შესაძლოა დააპატიმრონ, შეიქმნა უკვე მოლოდინი, რომ ეს ასე მოხდება. ეს ინტერვიუ გავა ღამისათ საათზე, იმ დროს უკვე ცნობილი იქნება კონკრეტულად რა შედეგი მივიღეთ, მაგრამ ინტერვიუს წერთ 2 საათზე. ახლა მიმდინარეობს ეს პროცესები. გუშინ საღამოსაც შევხვდი ზურა ჯაფარიძეს, ვიცი რომ თვითონ ამისთვისაც მზად არის, მომზადებული არის მორალურად და ყველანი მასთან ერთად ვართ, როგორც ვართ ყველასთან ერთად, ვინც დღეს არის დაპატიმრებული. აქ არ შეიძლება რომ დიდი განსხვავება იყოს იმის შორის, თუ ჩვეულებრივი ადამიანი სრულიად უსამართლოდ არის დაპატიმრებული, თუ პოლიტიკოსი ასევე უსამართლოდ, იმიტომ აქ არანაირი საბაბი იმისი რომ დააპატიმრონ არ არსებობს, ეს რაღაცა მოგონილი კომისია, მოგონილი ჯარიმები, მოგონილი ეს ყველაფერი იმისთვის, რომ შექმნან ეს სიტუაცია. ეს არის ერთ-ერთი სახე ამ რეჟიმის. თქვენ შევხვდით როგორც ბრძანეთ გუშინ ზურა გირჩი ჯაფარიძეს. რა იყო თქვენი სათქმელი თუ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მასთან, რაზე იმსჯელეთ? არა, ჩვენ ვსჯელობდით იმაზე პლატფორმაზე, სადაც მაგრამ ეს თვითონ გამოაცხადებს, შემოდის ფორმალურად. ვიმსჯელეთ იმაზე თუ როგორ უნდა იყოს მუშაობა მომავალში ამ პლატფორმის, სადაც არ უნდა იყოს და როგორ უნდა ეს პლატფორმა კიდევ გაიზარდოს და კიდევ გახდეს უფრო სერიოზული პოლიტიკური ცენტრი ამ მოვლენების, რაც არის ძირითადი მოთხოვნა შიგნით ქვეყანაში და ასევე გარეთ ქვეყნიდან. მიდის საზოგადოებაში მსჯელობა ამაზეც, ღირს თუ არა, გიგრაოს გადახდა, რომელი სტრატეგია არის უკეთესი თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით საინტერესო იქნება. ამაზედაც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ თვითონ აქვს გარკვეული პოზიცია, სხვებს აქვთ სხვანაირი და შევთანხმდით იმაზე, რომ ეს არის ის საკითხი, რომელზედაც უნდა დაუტოვოთ ყველას თავისუფლება. იმიტომ ეს ეხება ადამიანის თავისუფლებას და არის სხვადასხვა ტაქტიკური მიდგომა ამ საკითხთან მიმართებაში. შეიძლება ჩათვალო, რომ ეს პრინციპული პოზიცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი და არ დაუთმო და არ შეეგუო იმას, რომ გაჯარიმებენ და რაღაცები და შენ პრინციპულად უარი თქვა ყველაფერზე, თუნდაც თუ ეს მიდის ციხამდე. მეორე პოზიცია არის, რომ საქმე არის გასაკეთებელი გარეთ. ეს არის დაგეგმილი რეჟიმის მიერ სწორედ იმისთვის, რომ მოაშოროს ის პოლიტიკური ლიდერები საქმიანი ცხოვრებისგან, თუნდაც უცხოეთში სიარულისგან და პარტნიორებთან ურთიერთობა მოაშორონ ამათ და ამიტომ უფრო მნიშვნელოვანი არის გარეთ დარჩენა და ამ სამუშაოს გაგრძელება. მე ორივე პოზიციას პატივს ვცემ და არ ამგონია რომ რაღაც საკითხებზე იყოს აუცილებელი რაღაცა ხელოვნური შეთანხმება თუ პოზიციას აქვს თავისი არგუმენტაცია, თავისი განმარტება და მისაღები შეიძლება იყოს ორივე ყველასთვის. ქალბატონ პრეზიდენტო, პოლიტიკური დღის წესრიგის უნიშნულოვანესი საკითხი გახდა ის გზავნილები, რომელიც ვაშინგტონიდან მოვისმინეთ სახელმწიფო მდივანმა გამოიყენა სიტყვათა შეთანხმება ქართულ ოცნებასთან მიმართებით, როგორც არის ანტიამერიკული მთავრობა. რაც უნდა ეცადოს ივანიშვილის გუნდი, რომ დაამციროს, დააკნინოს ეს განცხადება თუ გზავნილი, დღეს მოვისმინეთ, რომ რაღაც უილსონის პროვოკაციული კითხვა იყო, ეს მაინც სრულიად ახალ რეალობას ქმნის. როგორია ეს ახალი რეალობა და რა დასკვნის საშუალებას იძლევა ეს გზავნილი, რომელიც მოვისმინეთ გუშინ, მათ შორის იმასთან დაკავშირებით ამ ახალ ადმინისტრაციასთან, ქართული ოცნება, რამე მოცემულობაში შეძლებს და დაალაგებას, როგორც ამას ატყუებდნენ დიდი ხანი საზოგადოებას.
საზოგადოებას უქმნიან რაღაცა მოლოდინს, თავიანთ ეს საზოგადოებას ვერ ვიტყვით. თავიანთ მომხრეებს, რომლებიც არიან მომხრეები სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც უნდათ რომ გაგრძელდეს საქართველოს დასავლური კურსი. ეს იქნება ევროკავშირთან მიმართებაში თუ ამერიკასთან მიმართებაში. ის 80%, რომელიც არის მომხრე პროდასავლური კურსის საქართველოში, არსად არ წასულა. მათ შორის ვიღაცები მხარს უჭერენ ოცნებას სხვადასხვა კიდევ მიზეზების გამო, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამ მთავარ მიმართულებისგან დღეს არიან ჩამოშორებული. და ეს არის დაემნიშნულოვანი. ეს განაპირობებს იმას, რომ ქართული ოცნება დროთა დროშ გამოაქვს ხან ევროპული დროშა, ხან ამბობს აცხადებენ, რომ ჩვენ მაინც მივდივართ ევროპისკენ, ხან ღირსეულად, ხან ისე და ხან ასე, მაგრამ მაინც იქითკენ, მაინც შევალთ ევროპაში. ყველა ევროპელები ამბობენ, რომ არა ამ ფორმით ვერანაირად ვერ გააგრძელებთ ინტეგრაციის კურსს, მაგრამ ესენი ჯიუტად იმეორებენ, რომ ჩვენ მაინც ყველას მიუხედავად შევძლებთ. ეს იმიტომ რომ არის ეს მოთხოვნა თავიანთ იმ დანარჩენ რაც რჩება მათი მომხრეებისგან. ასევე ამერიკასთან მიმართებაში. ეხლა საქართველო იზოლირებული ევროკავშირისგან და ამერიკისგან არის მიუღებელი ძალიან დიდ ნაწილისთვის ოცნების მომხრეებიდან, ვისაც შეიძლება კიდევ აჯერებენ, რომ შეიძლება რომ სააკაშვილის და ნაციონალური პარტია დაბრუნდეს და ამისი ეშინიათ, მაგრამ კიდევ უფრო ეშინიათ იზოლაციის და დარჩენ პირისპირ რუსეთთან. ეს მე მგონი ძალიან ცოტას თუ უნდა საქართველოში. ამაში ვარ მე ღრმად დარწმუნებული და ეხლა ამიტომ ატყუებდა აქამდე ბიძინა ივანიშვილი და მესვეურები, რომ აი დავალაგებთ. ისიც ვიცით, რომ აიყვანეს ვიღაც ლობისტები, იხადეს რაღაც თანხები, მაგრამ არაფერი არ გამოუვიდათ არც ტრამპთან, არც რუბიოსთან, კონგრესთან ხო საერთოდ არა, რადგანს მეგობარი აქტის მიღება ვნახეთ და ეხლა სენატში ალბათ იგივეს ვიხილავთ. ეს ყველაფერი იმას ნიშნავს, რომ ამათ არა აქვთ ამისი უნარი, რომ რამე დაალაგონ ვინმესთან. ეხლა ვიღაც ბიზნესმენები ყველაზე კორუმპირებულები გააგზავნეს ასევე ამერიკაში, არ ვიცი. ოცნებასთან დაახლოებული ბიზნესმენები იყვნენ კი? ამათგან რა შეიძლება ელოდენ და რანაირად ფიქრობენ, რომ ესენი რამეს დაალაგებენ, რაც სხვანაირად ვერ დაალაგდა, მე არ ვიცი. მე ახლა ეს მეცინება მათი დაალაგების თემები, მაგრამ ამავე დროს ძალიან მწუხვარ, რომ მათ ხელში საქართველო მიდის მართლაც იზოლაციისკენ. არ არსებობს ამერიკა, რომელიც არ ზრუნავს იმაზე, თუ რა იქნება და რა მოხდება შავ ზღვაში. მათი ინტერესი უკრაინის მიმართ, რომ დაიცვან უკრაინა და დაეხმარონ ამდენი წლები, იმითიც იყო განპირობებული, რომ არ დაუთმონ მთლიანად შავი ზღვა რუსეთს. ეხლა ეს ხელისუფლება არის პირველი, რომელიც შემოიყვანს ჩინეთს შავ ზღვის სანაპიროზე. როგორ უნდა იფიქროს ვინმემ, რომ ეს მოეწონება დღევანდელ ამერიკას. ასევე ის რაც კეთდება ალბათ მეორე აეროპორტისთვის, ეს ყველაფერი ხო არანაირად გამჭვირვალე არ არის, ეს ხელისუფლება რომელიც წამდაუწუმ ლაპარაკობს გამჭვირვალეობაზე, თავის საქმიანობაზე არაფერი არ არის გამჭვირვალე. ვინ არის, რა კონტრაქტი, როდის მოეწერა ხელი, როდის მოეწერება ხელი, რა პირობებში, ეს ყველაფერი არ არის ცნობილი საზოგადოებისთვის და არცად არ ჩანს რამე დისკუსია ამ საკითხებზე. რანაირად უნდა მოეწონოს დღევანდელ ამერიკას, რომელიც თვლის, რომ მიგრაციის უკონტროლო ასე განვითარება არის ძალიან დიდი საფრთხე, როცა საქართველო ხდება ქვეყანა, სადაც 17 ქვეყნიდან შეიძლება უვიზოთ შემოხვიდე და იმ ქვეყნებიდან, რომლებიცთვის ხვალ ამერიკა იქნება ძალიან შეზღუდული იქ შესვლა, ქვეყნებიდან, სადაც ნახევარი მათ შორის არიან რაღაცა ტიპის კონფლიქტში, ან გარე კონფლიქტში, ან შიდა კონფლიქტები, ესე იგი ძალიან დიდი რისკი არის, რომ იმ ქვეყნებიდან წამოვიდეს საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების ამ პატარა ქვეყანაში. ესე იგი დიდი ევროკავშირი და დიდი ამერიკა ფრთხილობს
ამ საკითხების მიმართ და ჩვენ რაღაცნაირად ვთვლით, რომ შეგვიძლია გავხდეთ ამ ქვეყნების მიგრანტებისთვის ახალი ადგილი, სადაც მოიპოვებენ, ისინი თავიანთ დამკვიდრდებიან და ამას ვხედავთ უკვე ჩვენს ქუჩებში და ეს ნიშნავს, რომ ჩვენთვის ვიზა ამერიკისთვის და ვიზა ევროკავშირისთვის გახდება უფრო რთული. იმიტომ არ შეიძლება რომ ამ ორმა ევროკავშირმა და ამერიკამ დათმოს ის, რომ საქართველოსდან შემოვიდნენ ესენი, რომელსაც არ უშვებენ პირდაპირ შემოსვლაზე და ამას ემატება ცხადია ის ტერორისტული რისკი, რომელიც ასევე თან ახლავს ამ ქვეყნებიდან წამოსულ მოქალაქეებს. ასე რომ ჩვენ ნელ-ნელა გადავდივართ იმ რეჟიმში, როცა გვინდა რომ ჩვენი რაღაცა იზოლაციაში მოვიპოვოთ რაღაც ადგილი, რომელიც არავის არ აწყობს. ასევე ოფშორის კანონი, რომელიც მიღებულია, რომელმაც იმუშავა თვით ივანიშვილზე, რომ მას შემოეტანა ქვეყანაში თავისი მხატვრული კოლექცია დაუბეგრავად, რაც არავის სხვას არ შეუძლია. რამდენი ხანი მე ჩემი პერიოდში ვიბრძოლეთ იმისთვის, რომ შეცვლილიყო კანონი და აქ შესაძლებელი ყოფილიყო, რომ ხელოვნების ნიმუშებისთვის დაუბეგრავად შემოეტანათ ადამიანებს, იმიტომ ეს არის ძალიან დიდი ბაზარი და ძალიან სასარგებლო იქნებოდა საქართველოსთვის. გარწმუნებთ, რომ არა ჩემთვის არ შემომაქვს რამე კოლექცია, მაგრამ ბიძინამ შემოიტანა თავისი კოლექცია და გახსნა გზა იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში სხვადასხვა ქვეყნის ოლიგარქებმა, ვისაც ემუქრება სანქციები, შეეძლონ გამოყენება იმ შემთხვევაში, თუ ექნებათ საქართველოს მოქალაქეობა და დღეს ვის აძლევენ, ვის არა ამისი კონტროლი, მე არ ვიცი და არ ვიცი თქვენ თუ გაქვთ ამ საკითხებზე რამე ინფორმაცია და ამ ადამიანებს ექნებათ იგივე საშუალება, რომ ამ ქვეყანაში შემოიტანონ თავიანთი კუთვნილი სხვადასხვა ქონება. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ხდება gray zone, ნაცრისფერი ზონა, უკონტროლო და ესეც არის ისეთი რამ, რაც მიუღებელი არის ამერიკა ევროკავშირისთვის. ანუ ჩვენი ნებისმიერი ნაბიჯი, ჩვენი რომ ვამბობ, ქვეყნის დღევანდელ ქვეყნის და ქართული ოცნების ნებისმიერი ბოლო ნაბიჯები იმისკენ მიდის, რომ ეს იზოლაცია საქართველოსი გახდეს მართლაც მყარი და ამისი დალაგება არანაირად მე ვერ ვხედავ როგორ შეიძლება. ნათქვამი სიტყვა ანტიამერიკული მთავრობა და შემდგომ საუბარი იმაზე, რომ ამაზე გაგრძელდება მსჯელობა. რეალურად რას უნდა ველოდოთ? როგორი განვითარება შეიძლება მოყვეს ამას ვაშინგტონში? ამას ახლა მე პროგნოზებს ვერ გავაკეთებ, მაგრამ ეს არის ძალიან სერიოზული გზავნილი. იმიტომ რომ არ შეიძლება ამათ ალბათ ეგონათ რომ შენ თუ ლამძღავ ამერიკას ან რომელიმე ლიდერს ან რომელიმე პარტიას ბოლოს იმაზეც მივიდნენ რომ თვით ტრამპს აბრალებენ რომ deep state ყოფილა ტრამპიო და შენ ყველაფრის უფლება მიცე შენ თავს და ამავე დროს ელოდო რომ იქიდან არ იქნება რეაქცია რომ იქიდან გააგრძელებენ როგორც ადრე ჩვენთან ურთიერთობას, ხო ნათელი არის უკვე რომ სტრატეგიული პარტნიორობა ჩამოგვართვეს, რომ ამერიკის მიერ ორგანიზებული აქაწრდნები გადავიდა სომხეთში. ეს არის ძალიან სერიოზული ნიშნები, თუ ვინმე ამას ვერ ხედავს, ჩვენი ჯარი იდგა და დგას დღემდე ამერიკის დახმარებაზე. სერიოზული დახმარება ყველაზე იყო ამერიკა, შემდგომ გერმანია, ბრიტანეთი, რაღაც გარკვეულწილად საფრანგეთი, მაგრამ თავარი ყოველთვის იყო და იქ ჩადიოდნენ ჩვენი ოფიცრები და იქ სწავლობდნენ და ამერიკელებთან ვიბრძოდით ავღანეთში. ჩვენ რო ვეუბნებით ამერიკელებს რაღაცა ნიშნის მოგებით, რომ ჩვენ ხო ვიყავით ავღანეთში და ხო დაგეხმარეთ. ასე არ არის, ჩვენ იქ ძალიან ბევრი მივიღეთ, ძალიან ბევრი გამოცდილება და ჩვენი ოფიცრები ამერიკელებთან ერთად გერმანელებთან იქაც რო იბრძოდნენ და ეს ნიშნავს ძალიან სერიოზული კავშირები და მე შენ რომ მოდიხარ და ამათ ლანძღავ შეურაცხყოფას აყენებ ხან აქაურ ელჩებს ელჩი წარმოადგენს ქვეყანას
ელჩი არასოდეს არ წარმოადგენს გარდა ქართველები უცხოეთში, რომელსაც ვერ გაუგიათ, რომ ოცნებას არ წარმოადგენენ და ქვეყანას წარმოადგენენ, ჩვეულებრივი დიპლომატიური წესი ყველა ქვეყნისთვის, რომელსაც თავის პატივცემა არის ის, რომ ელჩი წარმოადგენს ქვეყანას და ელჩის მიმართ შეურაცხყოფა არის ქვეყნის შეურაცხყოფა და რატომ გონიათ, რომ ამერიკა ამას აპატიებს მათ? ჩვენ გვახსოვს ბათუმში ელჩზე თავდასხმა, რომელიც ახალისებულია როგორც ამაზე პროტესტი გამოვაცხადე და რაღაცა და ეს გაუთავებელი არის. ეხლა კი არ დაწყებულა უკვე ახალისებულია მათ მიერ კონტროლირებადი პროპაგანდისტული მედიით და მათი განცხადებები. დღესაც დაიმუქრა ეს ადამიანი, რომ სადაც ვნახავ გავუსწორდება. ხან პაპუაშვილი, ხან ვიღაცა, თან გერმანიასთან მიმართებაში ძალიან უცნაური არის, იმიტომ ეს მოდის იმ ადამიანებისგან, რომელმაც ისწავლეს გერმანიაში, იქ დაამთავრეს თავიანთი სწავლა, მერე აქ ჩამოვიდნენ და აქ მუშაობდნენ. გერმანიის არასამთავრობო ფონდებში და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ვითომც ახლა არავის არაფერი არ ახსოვს და არაფერი არ იცის. ფარისეულობის კარგი მაგალითია. იმათ ფულზე არიან აღზრდილი და გალბატონო სალომე, რუბიოს კომენტართან მინდა დაგაბრუნოთ. ეს უკვე ოფიციალური პოზიცია ფაქტობრივად ტრამპის ადმინისტრაციისგან სახელმწიფო მდივანი პირდაპირ ამბობს, რომ ქართული ოცნების მთავრობა არის ანტიამერიკული. და გამოხმაურებები რა იყო? მაკაბოჭორიშვილმა თქვა, რომ ეს კომენტარი ადასტურებს, რომ საქართველოსთან დაკავშირებით პოზიცია ჩამოყალიბებული ვაშინგტონში ჯერ არ არისო. ხო, მეორე ამბობს, რომ როგორ თარგმნეთ ეს, რანაირად ითარგმნა ეს ყველაფერი საქართველოს რეალურად არ აინტერესებთ ამისი და ამაში პრობლემა არ არის. ანტიამერიკული მთავრობა ფრაზა გაიგო როგორც მოკლედ პოზიციის არ ჩამოყალიბებად. როგორ ითარგმნება ეს ყველაფერი? თვითონ ამბობენ, რომ სხვანაირად უნდა ვთარგმნოთო და სხვანაირად უნდა გავიგოთო. ახლა ეს არის ძალიან დიდი დარტყმა ქართულ ოცნებისთვის და ჩანს იმისგან და იმასთან მიმართებაში, რომ ვხედავთ ამდენი რეაქცია ასე სწრაფად, ესე იგი საერთო მესაჟბლოკი დატრიალდა ძალიან სწრაფად, ეს ნიშნავს, რომ ძალიან შეწუხდნენ, მიიღეს დარტყმა და აუცილებელი გახდა, რომ კამპანია გაემართებინათ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ თავიანთ მომხრეებს აუხსნან, რომ არც ისე ცუდად არის საქმე. და ტრამპის დუმილიც თურმე მნიშვნელოვანია. ხო, ანუ ყველაფერს მანამდე ეს თქვა კობახიძე. იმაზე ხო, იმაში ხო ვართ უკვე დარწმუნებული და მიჩვეული ვართ იმას, რომ თეთრი შავზე და შავი თეთრზე ეს ყველაფერზე ხდება და ეს არის ძალიან კლასიკური სხვათა შორის საბჭოთა ტექნოლოგია პროპაგანდის. რომ იმისი საწინააღმდეგო უნდა თქვა, ჯიუტად უნდა გაიმეორო, არ აქვს მნიშვნელობა ეს აბსურდამდე ზოგჯერ თუ მიდის, იმიტომ რომ რაც უფრო დაუჯერებელი, რაც უფრო აბსურდი, უფრო დამაჯერებელი ხდება. საკმარისი არის, რომ ძალიან ხშირად, ძალიან სხვადასხვა ფორმით გამეორებული იყოს და ეხლა ისიც ვიცით, რომ მათ ხელში არის ძალიან დიდი მედია ძალა დღევანდელ დღეს საქართველოში, ამიტომ თუ აქ წავა ასე გაუთავებელი გამეორება იგივე თემების, იგივე არგუმენტების ვიღაცისთვის ნაწილობრივ დამაჯერებელი იქნება. ეს არის მათი სრული ტაქტიკა. პროპაგანდის იარაღები რადგან ახსენეთ, მე ვხედავ, რომ თქვენი შეფასებებით, თქვენი გზავნილებით ინტერესდება საერთაშორისო მედია, ინტერვიუს როცა ვწერთ, ახლაც კი შემოვიდნენ ამერიკული მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები. საქართველოში როგორია ინტერესი? გავბედავ და კონკრეტულად საზოგადოებრივ მაუწყებელს ვახსენებ. თქვენ თუ გეძლევათ შესაძლებლობა, რომ ამ არქიტექტურას აფინანსებს მოქალაქეები, სხვათა შორის მე ვიტყოდი, რომ პრეზიდენტობის, ოფიციალური პრეზიდენტობის პერიოდში ძალიან რთულად იყო და ძალიან არარეაქტიული იყო საზოგადოებრივი მაუწყებელი ბევრ რამეზე, როცა ჩვენ ვითხოვდით, რომ გაშუქებული ყოფილიყო იგივე თავის დროზე შარლ მიშელი ცხრამაიზე ან ჩემი ინტერვიუები ეს ყველაფერი ხდებოდა, მაგრამ ხდებოდა ძალიან ბევრი ზეწოლით და ძალისხმევით. დღეს უკვე პირდაპირ ვარი გვითხრეს რომ იმართეთო ერთ-ერთ ჟურნალისტს და არ არის ინტერესი ინტერვიუსთვის. მე მზად ვარ, მე ვთვლი რომ აუცილებელი არის, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ
ძალიან საჭირო არის რომ საზოგადოებამ უფრო ვრცლად გაიგოს სათქმელი და შესაძლებელი იყოს ეს ურთიერთობა, რაც სამწუხაროდ არ გვეძლება, როცა გამოდივართ, დიდი მადლობა თქვენი არხისთვის და ასევე TV პირველისთვის, მაგრამ მაინც ველაპარაკებით იმ ადამიანებს, რომელსაც უკვე ვთქვათ ჯერათ ჩვენი ნათქვამის და საჭირო არის რომ იმათაც გავაგონოთ, იმიტომ იქ მე მგონი რომ ძალიან მოწყვლადი ხალხი არის, შეიძლება ამათი დარწმუნება და ამიტომ არიან ძალიან ჩაკეტილები რომ არ მივიდეს სხვისი ხმა, სხვისი ანალიზი იქამდე. იგივე ხდება სხვათა შორის სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ სოციალურ ქსელზე ალგორითმები მუშაობს, რომელიც ასევე გიზღუდავს იმ აუდიენციას, რომელსაც წვდები და ამიტომ არის საკმაოდ რთული პრობლემა ამ კუთხით, რომ გავაგონოთ ჩვენი ხმა. ხო და საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოკიდებულება ჩანს ასევე თუნდაც რუბიოს კომენტარი როგორ გაშუქდა სათაურში, უბრალოდ იყო ნათქვამი რომ რუბიო გამოეხმაურა საქართველოს პირდაპირ ვთქვათ საზოგადოებრივი მაუწყებელი, არანაირად აღარ არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, არის ოცნების მაუწყებელი. GDS-ია, რაც GDS იყო, ბიძინა ივანიშვილის პირადი ხო, საკადრო პოლიტიკაც ასეთია. კი. ქალბატონო სალომე და ჩვენი ბიუჯეტიდან დაფინანსებული ეს მაინც უნდა გვახსოვდეს ყოველთვის ძალიან დიდი თანხები, რომელიც არაფერში არ ხმარდება, თუნდაც ისეთ საკითხებში, რომელიც ჩვეულებრივად ყველა სხვა დემოკრატიულ ქვეყანაში, ევროპულ ქვეყნებში მაუწყებელს, საზოგადოებრივ მაუწყებელს, როცა აქვს ამ ასეთი ბიუჯეტი, ყოველთვის ამ ბიუჯეტიდან ეხმარება მაგალითად კინო კოპროდუქციებს, რომ ეროვნული კინოს განვითარების საშუალება მიეცეს თვით ამ ბიუჯეტიდან და ჩვენთან ეს გამორიცხული არის მხოლოდ პროპაგანდა. კი. თქვენ ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანია ხმა მივაწვდინოთ ასე ვთქვათ, ჩვენს ბაბლს მიღმა მყოფებსაც. და პირადად ჩემი მიზანიც ეს არის და ყველა გადაცემაში ლიდერთან ვცდილობ, რომ გავაჟღერო ქართული ოცნების მომხრეების პოზიციები და იგივეს ვეცდებით ახლა. მადლობა რომ ამ ფორმატზე დათანხმდით. ხალხის კითხვებს მოვისმენთ. ეს შესაძლოა არ იყოს თქვენი კომფორტის ზონა, მაგრამ მადლობა რომ გამოხვედით ამ ზონიდან, ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე, მოვუსმენთ კითხვებს. არ ვფილტრავთ და შემთხვევითი შერჩევის პრინციპით, ვისაც ხედავთ, თუნდაც აქ სპეციფიკური აუდიენცია, ის ადამიანები, ვინც დგანან პროტესტზე. აი მათ ვეკითხებით ხოლმე ასრს. ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს ვკითხავდი, რას ფიქრობს მაკრონისა და ირაკლი ყობახიძის ამ ენკაუნტერზე, ასე ვთქვათ, შეხვედრაზე და როგორ ფიქრობს, შეიძლება თუ არა რომ პრეზიდენტ მაკრონისა და ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრის ხედვები ემთხოვდეს რაღაც საკითხებში ერთმანეთს საქართველოსთან თუ deep state-ებთან მიმართებით. როგორც ამას თავად ყობახიძე და პროპაგანდა ამბობს. როგორც ამას ყობახიძე ამბობს. მაინტერესებს თუ ქალბატონ სალომეს აქ რამე გეგმა, სადაც შეიძლება ცოტ-ცოტა დავიწყოთ, რაღაც პატარა ნაბიჯებით ვიაროთ, ოღონდ რეზულტატებით. ანუ ჩვენ დიდ რაღაცეებს ვეპუტინებით ყველა და ფაქტობრივად რეზულტატებს ვერ ვღებულობთ. ანუ სანქციები არ არის? სანქციები არის, მაგრამ ფაქტობრივად ხო ვხედავთ, რომ სანქციები არ მუშაობს. ეს გარეთა შესრულებული საქმე არის, კი ბატონო, რაღაცას ვაკეთებთ ჩვენი მხრიდან, მაგრამ აი საქართველოს მოსახლეობა, საზოგადოება რაღაც ჩაეთოს რაღაც საქმეში, რომელიც აი პატარა რეზულტატებს დადებდა უკვე. რამე მაგეთი გეგმები ხო არა გვაქვს? ხო აქვს გეგმები სალომე ზურაბიშვილს, კონკრეტული ინიციატივები, მათ შორის ოპოზიციის ძალების გაერთიანებაზე. რამეჯერ მოსული იყო აქაც თქვა რომ ველოდებით ახალ ძალას, ველოდებით, არ ჩანს ეს ახალი ძალა, არ ჩანს ეს გაერთიანება, არ ჩანს ის თქვა რეზულტატები, რაც გვინდა რომ დავინახოთ. ირა შექმნა ეგრეთ წოდებული ქარტია. აი რას ემსახურება ზოგადად ან ეს ქარტია ან მანამდე შექმნილი კიდე სხვადასხვა ხასიათის გაერთიანებები, რომლებსაც რეალურად ან ოპოზიციის გაერთიანება უნდა მოეხდინა, ხო? ფაქტია რომ ვერ მოხდა. თუ ითავა ოპოზიციური ფლანგის ლოკომოტივობა, რატო არ მიყავს საქმე ბოლომდე, რატო არ ასრულებს გამაერთიანებლის ფუნქციას
და რატომ არ არის უფრო ქმედითი პროტესტის გაღვივებაში. წინააღმდეგობის პლატფორმა არ მოიაზრება თქვენი აზრით? მოიაზრება, მაგრამ რაღაცა ამ ბოლო დროს ძალიან ჩაკარგულია და არც ინიციატივებს ხედავ და არც მანამდე დაყენებული ინიციატივების ბოლომდე ერთგულებას და ბოლომდე მიყვანას. ანუ რაღაც ეგეთი განცდა მაქვს და ახმის დონეზე ეგეთი პრეტენზია მაქვს შეიძლება ასე. თქვენ გამოიყენეთ სიტყვა არ და ვერ რატომ არ თქვენ? შეიძლება არ, შეიძლება ვერ. ნუ ეგეც მაშინ სათქმელია რატო ვერ. თავიდან ერთგვარი ლიდერად ჩამოყალიბდა. ეხა მარტო ერთი ლიდერი ვერ გვეყოლება, რა თქმა უნდა, ძალიან დეცენტრალიზებული არის ყველაფერი, მაგრამ აი უფრო მეტი მოლოდინი შეიგმა თავიდან. ეხა შეუძლია რომ ისევ ლიდერის პოზიცია დაიბრუნოს, ისევ შეუძლია რომ რაღაც კარგი გეგმა გვითხრეს. საერთაშორისო ასპარეზზე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის, რომელიც ხებს ელაპარაკება და მაგ მოლოდინებს ყოველ შემთხვევაში ქმნის საზოგადოებაში და მაინტერესებს კიდე რამეს თუ აპირებს ქვეყნის შიგნით. სალომე ზურაბიშვილს კითხავდი, სად არის, რა საქმიანობს და რატომ არ მხდება სქროლვისას მისი აქტივობების შესახებ სიახლეები. ის გიპასუხებთ, რომ აი შეხვედრებს მართავ ოპოზიციასთან, 26 მაისის აქციის დაგეგმვის პროცესში ვარ. საერთაშორისო თანამეგობრობასთან კომუნიკაციაშია. ეს არ ჩანს თქვენს ფიდზე? ჩემს ფიდზე არ ჩანს არა და ძალიან დაინტერესებული ვარ ამ თემებით. რა ქმედით ნაბიჯები გადაიდგა, როცა შეიქმნა ეს პლატფორმა, რას გეგმავენ, რა ცვლილებები არის და რა გეგმები აქვთ 26 მაისი მოდის ახლა და ძალიან ბევრი ღონისძიება არის დაგეგმილი და სად არიან თვითონ და რა როლში ხედავენ თავის თავს. წინააღმდეგობის პლატფორმას გულისხმობ. ვისურვებდი რომ უფრო მეტად იყვნენ ჩართული აქ ჩვენთან ერთად პროტესტზე, ხშირად ხედავდეთ მათ სახეებს ხალხის და ჩვენს გვერდით, გამოდიოდნენ, ისმენდნენ აქ უწყვეტ პროტესტში ჩართული ადამიანების რაღაც პრობლემებს და უფრო ინტენსიურად ჰქონდეთ ესე უშუალო შეხება ხალხთან. ანუ ამ მესმის ეს მათი რაღაც შეკრება, ანუ ის საქმე, რასაც აკეთებენ კაბინეტებში, მაგრამ ვისურვებდი რომ უფრო მეტად ინტენსიური ურთიერთობა ჰქონდეთ ადამიანებთან, ვინც უწყვეტ პროტესტში არიან უკვე 175 დღეა ჩართული. როგორც ვიცი, ხშირად დადეს ხოლმე საზღვარგარეთ, იყო ბრიტანეთში, საფრანგეთში, ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებს შეხვდა და რომ მოგვიყვეს რა არის მისი ამ ცდილობების შედეგი. არ ჩანს ეს? შეიძლება ჩანს კიდევაც, მაგრამ მისგან მაინტერესებს აი კონკრეტულად აქ იყო ამას მიაღწია, აქ იყო ამას მიაღწია. აი ეს კითხვა მაქვს მასთან. კონკრეტულად გითხრას, რომ აი რო შეხვდა ბრიტანეთში აი ამ ადამიანს, მაგან გამოიწვია თუ არა სანქციების დაჩქარება, ან ამერიკაში რო შეხვდა ამერიკის მთავრობის წარმომადგენლებს, იქ რა შედეგს ელოდება, ან რა შედეგი მიიღო უკვე. კონკრეტული გაინტერესებთ კონკრეტულად მისი წვლილი. ხო, აი მისი წვლილი, ხო ვიცით რომ რაღაც წვლილი აქვს მას და ყოველში მუშაობს ამ საკითხებზე და კონკრეტულად რო გითხრას, რომ და დავინახოთ კონკრეტულად მისი წვლილი სადა. რატომ თქვა რომ საქართველოს დაიწყო ომი და დღესაც ასე ფიქრობს ამაზრზეა? და მეორე, რატომ არ შეიწყალა მიხეილ სააკაშვილი? ხომ არ ნანობს ამასაც? არ მოგისმენიათ აქამდე მისგან განმარტებები ამ საკითხებზე? იცით რა, ძალიან ბუნდოვანი. ჩემთვის არ იყო გასაგები. ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს კითხავდი, რა წვლილი შეაქვს ახლა მას პოლიტპატიმრების დასახსნელად და როგორ უდგას გვერდში პოლიტპატიმრების ოჯახებს, მეგობრებსა და ხალხს, ვინც ვიბრძვით მათი თავისუფლებისთვის. მაქვს შეკითხვა სალომე ზურაბიშვილთან, აი 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები რო წააგო და მე რომ მოაგებინეს აი ეს ფორმულა ხო ზუსტად იგივე იყო, რაც მე 2020 წლის არჩევნები რო გაყალბდა და 24-ის რო გაყალბდა და რანაირად მიაჩნია ქალბატონ სალომეს, რომ შეუძლია ოპოზიციის გაერთიანება და ამის ლიდერობა. თავარი ცონი, რაზეც ქართული ოცნება აკეთებს გათვლას, აი ხა არსებული სიტუაციიდან გამომდინარე არის თვითმმართველობის არჩევნები, ხო? ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების და მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორების დამოკიდებულება ამ არჩევნებთან შეიძლება არ არის ისე მკაფიო, მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში, ხო? ერთიანი პოზიცია და მკაფიო და ეხლა გაცხადებული არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, რომელიც შეთანხმებული იქნება საერთაშორისო პარტნიორებთან. აი ამასთან დაკავშირებით თუ მიდის მუშაობა, ან რა ეტაპზე ვართ, ან რატო იკავებენ, თუ იკავებენ, თქვა დასავლელი პარტნიორები თავს აი მკაფიო განცხადებისკენ, რომ არანაირი თვითმმართველობის არჩევნები თავიდან ეს ტყვეები გავათავისუფლოთ და ხელახალი საპარლამენტო არჩევნები, ან დავამტყიოთ საპარლამენტო არჩევნები იმ თვითმმართველობის არჩევნებს.
ეს არის კითხვები. არის ზოგადად როგორ შეაფასებთ და მე საკითხავთ კითხვებს. არის კონკრეტული საქმიანი ნაწილი, არის შეფასებითი. შეფასებითი. ეს ზოგადად კითხვები გამოხატავს იმ მდგომარეობას, რაშიდაც არიან დღეს ადამიანები. ანუ ელოდებიან, მოლოდინი არის ძალიან დიდი, ელოდებიან რომ კონკრეტული შედეგები დაიდოს ან შიგნით ამ გაერთიანების კოორდინაციის, ანუ სხვადასხვა მუშაობის, რაც მიმდინარეობს შიგნით, ამისგან ელოდებიან რომ უცებ შეიქმნას რაღაცა შედეგი დადევი ეხლავე. და ასევე ძალიან საინტერესო იყო ის კითხვა, რომ აი კონკრეტული შეხვედრებიდან თქვენს დამისვით ეს კითხვა. ძალიან ინფორმირებული იყო მათ შორის ეს ადამიანი ბრიტანეთთან შეხვედრაზე. არ არის ასე, ეს არის მუშაობა, რომელსაც არ მოაქვს. დღეს გუშინ შევხვდი ლორდთა პალატაში, რამოდენიმე წარმომადგენელს მქონდა მათთან, მათ წინაშე მქონდა ჩემი გამოსვლა, მე სხვა ფორმატში კიდე მქონდა გამოსვლა და ცალკე შეხვედრები. ჯერ ყველა შეხვედრაზე არ შეიძლება საუბარი, მეორეც ერთი არ მოაქვს ამ შეხვედრა, არც ერთ ამ შეხვედრას, თუნდაც ჩემი შეხვედრებს მაკრონთან და სხვებთან უფრო მაღალ დონეზე ვთქვათ, არ მოაქვს პირდაპირ შედეგი. შედეგი არის ის, რომ ნელ-ნელა არწმუნებ მე სხვა ელაპარაკება და კიდევ შეიძლება რაღაცა სხვა შემოიტანოს, სხვა შეხედულება, ისევე უნდა დაარწმუნო იმაში, რომ ეს საკითხი მნიშვნელოვანი არის მათთვის. არა მხოლოდ ის, რომ მართალს ამბობ და რამდენად მტკივნეული და მძაფრი არის აქაური სიტუაცია, მაგრამ რამდენად მათთვის არის საჭირო, რომ რეაქცია მოქცენ ამაზე და რა შეიძლება რომ გააკეთონ. და ამაზე გაუთავებლად მიდის ახლა ბალტიის ქვეყნებში რო ვიყავი და ჩვენი უახლოესი მეგობრები არიან, ხო? ისინი გეკითხებიან, აბა რა გავაკეთოთ? და როცა მიდის საქმეზე რომ რა გავაკეთოთ, რა არის ის, რაც შეუძლია მათ გააკეთონ, რაც ეხება სანქციებს, ის გააკეთეს, მე ვუპასუხებ ამ სანქციების საკითხზე. ძალიან რთული არის იმის თქვა ნებისმიერ კონკრეტულ შეხვედრის მერე, რომ აი იმ შეხვედრიდან მე მივიღე ისა. ახლა ზოგიერთები იბრალებენ ასე. მეტისი ზუსტი ხომ არ მიგიღიათ, თავად აღნიშნეთ, გუშინ დაბრუნდით დიდი ბრიტანეთიდან, შეხვდით ჯეიმს მაკლირის, რომელიც მუშაობს სანქციებზე. ახალი დეტალი, მათი უფრო გამყარებული პოზიცია ხომ არ ჩანდა ამ შეხვედრაზე? ესენი კითხვებს სვამენ იმისთვის, რომ გაამყარონ თავიანთი პოზიციები, მაგრამ შენ არ გეუბნებიან, რომ იცი რა, ჩვენი შეხვედრის მერე მე ვაპირებ ამას და ამას, რასაც გააკეთებენ, გამოჩნდება და არასოდეს არ მოგცემენ შენ საშუალებას, რომ წახვიდე და შენ გამოაცხადო რომელიმე მათი შემდეგი ნაბიჯი. არ არის ეს წესი. და ასე ბევრმა იცის ასე დაბრალება, რომ თუნდაც კობახიძემ რომ ხელი ჩამოვართვიო და ხო იყო ამასაც კითხვა და უკვე ჩვენი პოზიციები შეჯერებული არის. გამარჯობა. აღქმებში დავემთხვიეთ ერთმანეთს და მაინტერესებს ვინაიდან ფრანგულ პოლიტიკასაც პირადად პრეზიდენტსაც ახლოს იცნობთ, რა მოცემულობაში შეიძლება დამთხოვულიყო ირაკლი კობახიძის და მაკრონის აღქმები საქართველოსთან მიმართებით? არანაირ აღქმებში ჯერ ერთი აბსურდი არის იმ დონეზე, რომ ეხლა იმ ნახევარ წუთში რაც იყო მათი მისალმება, უფრო მისალმებას გავდა, შეუძლებელი არის, რომ გარკვეული ყოფილიყო მთელი ის რიგი კითხვების და საკითხების, რაც მე ზუსტად ვიცი, მაკრონს აქვს საქართველოს ხელისუფლების მიმართ. თუნდაც ის თავდასხმები ასევე საფრანგეთის ელჩზე, რაც იყო ეხლახან. და ალბათ კიდევ უფრო გაუკვირდებოდათ კობახიძეს კომენტარები ამ შეხვედრაზე. თავდახრილი ბრიტანეთის პრემიერიც იყო ნახსენები. ის იმას თავი ჩაღუნული ქონდა, იმდენად ცუდად განიცადა ის ნათქვამი, რომ ვერც უყურებდა თვალებში. კაპიტან საულმე, თქვენ ძალიან მაღალი დონის დიპლომატი ხართ. დიპლომატიური ეტიკეტი ძალიან კარგად იცით და აი ისევ პროპაგანდა, ქართული ოცნების ლიდერშიპი გვიმტკიცებს, რომ აი
ხარზე მოთათუნებით რომ მიესალმა კობახიძეს ეს აჩვენებს დამოკიდებულებას რომ აი კობახიძემაც თქვა ჟურნალისტებთან იქ რომ აი თავად იყვნენ მუდმივად ინიციატორები რომ გამომსაუბრებოდნენ იმდენად მნიშვნელოვანი ვარ მათთვისო აი თუნდაც ის რომ ინიციატივა გამოხატა მაკრონმა ეს ინიციატივა გამოხატა ზურგიდან მოვიდა და მე მგონი რომ ვერ იცნო ვინ იყო ძალიან საინტერესო და მისი სტილი არის ახლა ძალიან ისეთი არის კომუნიკაბელი და თბილი და რაღაცა უყვარს ეს ხელებით ისა და ეს ერთი მეორეც ერთი ალფაბეტი ისე არის მოწყობილი რომ ჩვენ ხშირად ვართ გვერდიგვერდ საფრანგეთი და რაღაცა და ამ შემთხვევაში არ არსებობს რომ არ მიესალმოს იმას და იმას ვისთანაც ზის არავისთვის ახლა ვინც იქნება არა მხოლოდ მაკრონს ეხება, ну ყველა ვინც ასეთ შეხვედრებზე მოდის და რაღაცა, ვინც არის ამ შეხვედრებზე, ყველას ესალმებიან. არავის არ ტოვებენ მისალმების გარეშე. მეორე საკითხი არის, რომ ასეთ შეხვედრებზე და ეს უნდა კარგად გავიგოთ. ასეთ შეხვედრებზე საქართველო არის დაპატიჟებული. და არა კობახიძე პიროვნულად და საქართველოს ესალმებიან. და იმ დრო როცა ჩვენ საქართველოს აღარ მიესალმებიან, ნეტავ არ ვნახოთ ეს დრო. და არის სხვა ფორმატები, სადაც საქართველო არ არის წევრი ქვეყანა და არ მონაწილეობს როგორც საქართველო. ეს წევრობა ეხება თქვა ეუთოს, გაეროს, რითაც სარგებლობენ რო თქვან რომ აი ჩვენ არა ვართ იზოლაციაში. იქ შენი ადგილი არის დადგენილი საქართველოს, სანამ არ გამოაგდებენ საქართველოს და მე სულ არ მაქვს სურვილი რომ საქართველო გამოაგდონ. და მეორე საკითხი არის ორმხრივი, იქ არის სრული იზოლაცია იმ ქვეყნებიდან, რომელიც ითვლებიან და არიან დემოკრატიული ქვეყნები, ახლა მე არ ვლაპარაკობ ზოგიერთ მეგობრულად გამწყობილ ქვეყანაზე, მაგრამ ზოგადად 80% ჩვენი პარტნიორები, ევროპელები თუ ამერიკა თუ დემოკრატიული სამყარო ჯერ არ აღიარებს არჩევნებს, არ აღიარებს ამ ხელისუფლებას და არის ეს ხელისუფლება სრულ იზოლაციაში, პოლიტიკურ იზოლაციაში 6 თვე გავიდა უკვე. ეს არის ძალიან დიდი დრო. ძალიან იშვიათი არის, იმიტომ ჩვენ ვიცით, უპრეცედენტო არის, ვიცით ახლა დიპლომატიური ტენდენციები, რომ უფრო მარტივი არის ნორმალიზაცია, უფრო კომფორტაბილური არის ეტყობა ზოგიერთ შებს აქა, რომ თავდასხმები არ უნდათ და უნდათ რომ იმუშაონ. ძალიან რთული არის, მე ვიყავი 30 წელზე მეტი ელჩი არა, მაგრამ დიპლომატიურ სამსახურში და ბოლოს ელჩი. ძალიან რთული არის ქვეყანაში რო ხარ და ვერ მუშაობ, იმიტომ რეალურად შეგიძლია მხოლოდ, არ ვიცი, პროტესტზე იარო და ოპოზიციას შეხვდე, მაგრამ მთელი რიგი მუშაობა, პროგრამები შეწყვიტეს, დახმარების პროგრამები. შეხვედრები აღარ აქვთ და არიან რაღაც გაურკვევლობაში. ეხლა კვოტებსაც უწესებენ, როგორც მივიდა. ეხლა ძალიან სერიოზული საკითხები კვოტების გარდა ორი ახალი კანონი არის, რომელიც მათ ეხებათ უშუალოდ. ერთი არის, რომ მათი თანამშრომლებზე ვრცელდება ისა, რომ უნდა ესენი გამოაცხადონ როგორც აგენტები. თუ მუშაობენ პრესის მიმართულებით და არ ვიცი 2-3 მიმართულება არის, როცა უნდა დააფიქსირონ და თუ არ დავაფიქსირებთო მე გერმანიის ელჩი ხდებოდი გუშინ. თუ არ დავაფიქსირებთო, მაშინო იმათზე გადადისო. დასჯა და რაღაცა ჩვენზე კი არაო. ჩვენ არ ვიღებთ არანაირ პასუხისმგებლობას, იმათზე იქნება. ეს ერთი, მეორე რაც მათ კიდევ უფრო უქმნით პრობლემას არის გრანტების კანონი, რომელიც მათ აიძულებს რომ მოითხოვონ ნებართვა. და გერმანელმა საინტერესო პოზიცია დაიჭირა, თქვა რომ ჩვენი პოზიცია ასეთი არისო, მივწერეთო საპასუხოთო, რადგან ჩვენ გვაქვსო ხელშეკრულება ოფიციალური სახელმწიფოთა შორის კულტურაზე და თანამშრომლობაზე, ეკონომიკურ და კოოპერაციის. ესე იგი ჩვენ ვთვლით, რომ ნებართვა მიღებული გვაქვს წინსწრებით ამ ოფიციალურ ხელშეკრულებების მეშვეობით. და ეს პოზიცია გავუზიარეთ
მათ რომ ჩვენ ვთვლით რომ ყველაფერზე გვაქვს წინასწარ ნებართვა, ანდა მაშინ რას ნიშნავს ასეთ ხელშეკრულებაზე, რომელიც ან მინისტრების, ან პრეზიდენტების დონეზე არის ხელმოწერილი. ამ შემთხვევაში ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ასე არის. ამ დონის ხელშეკრულებები არის. და ველზებით პასუხს, რომელიც ჯერ არ მოსულა. ძალიან საინტერესო. ლეგიტიმაციის საკითხი რომ ამოვწუროთ, ვაკვირდებით სხვადასხვა განწირულ მცდელობებს ქართული ოცნების, რომ ესა თუ ის საკითხი ხელის ჩამორთმევა იქნება ეს თუ თუნდაც კრიტიკული მედიის წარმომადგენლის პარლამენტში მისვლაც კი აღიარებად მონათლონთან გამოაცხადონ, ისევე როგორც ალბათ ყველა თანამედროვე ადამიანი ჩვენს ხელოვნურ ინტელექტს ვიყენებთ ხოლმე გარკვეული საკითხების მოსამზადებლად და ChatGPT თქვენზე ესეთი ფორმულირება მითხრა რომ კი ბატონო დამარქვეო ChatGPT თუ გინდაო და ასე დამიძახეო. და თქვენ ასეთი რამ შეგირჩიათ ფორმულირება არალეგიტიმურობის არქიტექტორი, ანუ თქვენმა იმ განცხადებამ ყისიერმა 27 ოქტომბერს გაკეთებულმა რომ არ აღიარებთ არჩევნებს ჩემი მთავარი დამსახურება არის ამ ასე თვლით ხო პერიოდში კი მე მგონი რომ ეხლა რომ ვფიქრობ ეს იყო ძალიან ინტუიციური ვიტყოდი და ანუ იმ ინფორმაციიდან გამომდინარე რაც იყო წინა საარჩევნოთ და არჩევნების დროს და მე ბევრად კიდევ მეტი გავიგეთ მაგრამ იქ უკვე იყო ეს ჩემთვის აბსოლუტურად პრინციპული პოზიცია. პრეცედენტით შეიქმნა, რომ მოქმედმა პრეზიდენტმა და იმ დროს რო არ ყოფილიყო, დაგვიანებულიც რო ყოფილიყო 1-2-3 დღის მერე, უკვე სულ სხვა ალბათ სხვანაირად წავიდოდა მომავალი. და როგორ ფიქრობთ, აი ეს არაღიარება უკვე შემდგარი ფაქტია, რომელსაც ვეღარაფერი ვეღარ შეცვლის. თუ თქვათ მე ვიცი რომ არ გიყვართ თურმეობითი საუბარი, მაგრამ თუ პოლიტპატიმრები არ გათავისუფლებიან, თუ არჩევნები არ დაინიშნება, ეს არაღიარება შემდგარ ფაქტად რჩება თუ ეძლევა ქართულ ოცნებას მაინც რაღაც შანსები ცივილიზებულ სამყარომდე მივიდეს. მუშაობა არის საჭირო, ეს არის ერთ-ერთი ნაწილი ჩემი და სხვების მუშაობის, ანუ მთელი ამ პოლიტიკური ლიდერების ვინც დადიან უცხოეთში და რაღაცა რომ ამაზე ზეწოლა იყოს მუდმივი, იმიტომ როგორც კი შეანელებ ამ ზეწოლას, როგორც კი შეანელებ ფაქტების მიწოდებას, რა ხდება, როგორ გრძელდება ესა. ეხლა საქართველოს არ არის ცენტრში არც ერთი ამ ჩვენი მთავარი პარტნიორების ყურადღების, ხო? ბევრად ყოველდღიურად აქვთ იმდენი სხვა რომ არ აქვთ ეს დეტალური ინფორმაცია, ამიტომ უნდა მიუტანონ და აიძულო რომ მოისმინონ, ამიტომ გამოსვლები, ამიტომ ინტერვიუები. მე რამდენჯერ მითხრეს რომ მეტი კიდე ინტერვიუები გინდათო იმისთვის რომ ჩვენთანო სხვადასხვა ქვეყნებში საზოგადოებამ უფრო კარგად კიდევ გაიგოსო, იმიტომ საზოგადოება თუ არ არის სადარაჯოზე და არ ითხოვს თავის პოლიტიკოსებისგან რომ აი აქტიურეთ და არ დათმოთ და რაღაცები, მე ნელ-ნელა ეს ყველაფერი მინელებას მიეცემა. ასე რომ ეს არის მუდმივი ბრძოლა. და ეს არის ის, რასაც აკეთებთ. ეს კითხვებს რომ დავუბრუნდეთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი. როგორც კი შენელდება კომუნიკაციის შენარჩუნება. ტენდენცია და ცდუნება იმისი, რომ მოდი საქართველოს იქ არის და რაღაც ავიტკივოთ თავი, აღარ შემოვლენ კანდიდატის სტატუსი, შეიძლება არც შეაჩერონ, მაგრამ იციან რომ დე ფაქტო ჩვენს მიერ ხო, ჩვენს მიერ შეჩერებული არის და იყოსო რაღაცა ისე. ანუ ეს ცდუნება პოტენციურად, მე არ ვამბობ რომ დღეს არის, მაგრამ პოტენციურად ყოველთვის შეიძლება არსებობდეს. ჩვენ აუცილებელი არის რომ ყოველდღიურ რეჟიმში ვერა, მე ვცდილობ რომ ისე გადავანაწილო დრო რომ არ ვიყოს სულ მუდამ გარეთ და 1/13-ზე მეტი არ იყოს ეს მოგზაურობები, მაგრამ აუცილებელი არის. და აუცილებელი არის ჩვენი იქ მიტანისთვის, ამ ჩვენი გზავნილის მიტანისთვის, ასევე აუცილებელი არის რომ ვიყოთ ამ ახალი პლატფორმის ფორმატში მოთხოვნა ყველა ჩვენი პარტნიორის არის რომ ეხლა გითხარით თქვენს გარდა ვინ არის და ვინ წარმოადგენს ალტერნატივას. უნდა რომ დავინახოთ გვინდა რომ დავინახოთ, გვინდა ვიცოდეთ და ესეც არის ბუნებრივი მოთხოვნა, რომ კარგი მე არ ვეხმარები ამ რეჟიმს, ზოგ ქვეყანა ვებრძვი, არ ვებრძვი, ანუ არა ვარ ამ რეჟიმის მომხრე და არანაირად არ ვუწყობ ხელს და სანქციებსაც ვუწოდებ, მაგრამ ვუწესებ, მაგრამ მინდა ვიცოდე მერე რა მოყვება.
არ მინდა რომ აქ რაღაცა ვაკუუმი გაჩნდეს, ალტერნატივა უნდა იყოს. და ამისი შექმნა მინდა გითხრათ. არ არის მარტივი. გისაყვედურას ასე ვთქვათ, უფრო შედეგებთან დაკავშირებით, მაგრამ ხო, უპასუხებთ მათ, ვიდრე ამ საკითხზე გადავალთ, ისევ ელჩებთან, დიპლომატებთან, პარტნიორებთან კომუნიკაცია რომ ამოვწუროთ, ტექნიკური ნაწილი მხოლოდ გუშინ გერმანიის ელჩს შევხვდიო, თავად აღნიშნეთ. 26 მაისთან სამზადის საინტერესო იმ კონტექსტში, რომ ამ ღონისძიებაზე თავად დიპლომატები თუ იქნებიან ჩვენს ქვეყანაში აკრედიტებული პარტნიორები და რადგან ბევრი ვილაპარაკეთ მაკრონზე, თქვენი ახლო ურთიერთობიდან გამომდინარე, ხომ არ გაქვთ დაგეგმილი მასთან კომუნიკაცია ძალიან საინტერესო იქნებოდა. შეტანილი მოთხოვნა ამის შესახებ. მოთხოვნა დააფიქსირეთ. კონტაქტები დავაფიქსირე მოთხოვნა, მაგრამ როგორც ვატყობთ, არიან ძალიან გართულები სხვადასხვა საკითხებში დღევანდელ დღეს, ხან ტრემპი და ხან უკრაინა და ხან პუტინიზმები, მაგრამ მოთხოვნა არის და ნახოთ. პლატფორმაზე უნდა ვილაპარაკოთ აუცილებლად. 26 მაისი დაისვა კითხვა და 26 მაისი რა ფორმით წარმოგიდგენიათ ეს და ადრე იყო საყვედური თქვენი მისამართით რომ რაღაც თითქოს თქვენ შექმნით მოლოდინი საზოგადოებისთვის რომ რაღაც მოხდებოდა როცა თქვენ პარლამენტთან სიტყვით გამოხვიდოდით და მე თითქოს უმიზნოდ დაიშალა ეს ხალხი. ახლა რა მოლოდინები უნდა შეიქმნას ხალხმა? არა, მე ვთვლი ჯერ ჩემ თავზე თქვა და მე ვთვლი რომ როგორც ლეგიტიმური პრეზიდენტი რომელიც აგრძელებს სახელმწიფოებრიობის, რომელიც ძალიან ჩაშლილია, დაშლილი არის და ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს სახელმწიფოებრიობის. ვრჩები როგორც ერთადერთი ინსტიტუტი, ლეგიტიმური და დამოუკიდებელი, სანამ არ იქნება ახალი, მე არ ვაპირებ რომ ვიყო სანამ არ იქნება ახალი არჩევნები, ახალი პარლამენტი, რომელიც იქნება ლეგიტიმური და აირჩევს ახალ პრეზიდენტს. ოღონდ ჩქარ აირჩიონ და ძალიან ბედნიერი ვიქნები. როგორც პრეზიდენტი მე ვთვლი რომ უნდა გამოვიდეს სიტყვით ყველა იმ მთავარ სახელმწიფოსთვის მთავარ მომენტში, ესე იგი 25 თებერვალი, ესე იგი 31 მარტი, ესე იგი 26 მაისი, დამავიწყდა 9 აპრილი. ეს არის ის თარიღები, რომელსაც მე ყოველთვის მთელი მანდატის პერიოდში ვცემდი ძალიან დიდ პატივს და მყავდა სხვადასხვა ადამიანები მოწვეული სასახლეში ამ თარიღების აღსანიშნავად და აუცილებელი არის რომ ეს ტრადიცია გავაგრძელოთ. მე სხვა არაფერი არ გამიკეთებია, თუ არა იმის თქმა რომ მე ვიქნები ამ საპროტესტო აქციაზე და გამოვალ სიტყვით, როგორც გამოვდიოდი ჩემ ჩვეულებრივ რეჟიმში. 26 მაისს რაც ეხება რადგან პლატფორმიდან გამომდინარე და არა იმიდან რომ მე რაღაცა გამოვაცხადე რომ რაღაცას სპეციალურ სხვას გავაკეთებ გარდა ამ სიტყვით გამოსვლის. ამ პლატფორმისგან გამომდინარე ჩვენ ვიმსჯელეთ და ჩვენი ინიციატივა იყო პლატფორმის რომ მოდით რომ 26 მაისისთვის რადგანაც არის სხვადასხვა მოსაზრებები შეიქმნას სხვა ფორმატი 26 მაისის ფორმატი, სადაც ყველა შევა, სადაც ჩვენს ვიქნებით როგორც ერთი მონაწილე იმ ნაწილისთვის, რომელსაც ჩვენ ვაწყობთ, ერთი მონაწილე ამ დიდ და აბსოლუტურად ყველა იყოს იქ წარმოდგენილი და მოხდეს შეჯერება სხვადასხვა ინიციატივების, რომ ერთმანეთს არ შეუშალონ ხელი და იყოს ერთი პროგრამა. ამაზე მიდის მუშაობა და როგორც ჩვენ ქონდა წინადადება, ჩვენ ვრჩებით როგორც ერთ-ერთი მონაწილე და არა როგორც მთავარი. ორგანიზატორი და მთავარი არის ეს 26 მაისი. მაგრამ კითხვებშიც ნახეთ, რომ თქვენ გხედავთ საზოგადოების ნაწილი როგორც ლოკომოტივს და როგორც ლიდერს. ხო, თან უნდათ და თან არ უნდათ, იმიტომ როგორც კი ძალიან ლოკომოტივად ჩნდები, მე ამობენ რომ რატომ ერთი და მე უნდა იყოს სხვა ლიდერებიც და ანუ ეს ამბივალენტობა არსებობს ყველაფერზე. პოლიტიკურ პარტიებზე გამოვიდნენ უფრო ხშირად, მოვიდნენ, აქ იყვნენ, აქ იდგნენ და როცა გამოდიან და არიან, მაშინ აღარ უნდათ. ანუ 31 მარტს თუ არ ვცდები, იყო ეს აზრი, რომ იქ მივსულიყავით ერთად ყველა ეს პოლიტიკური პარტიები და ერთად გამოვსულიყავით სცენაზე და მე დაიწყო სწორედ პროტესტის ხალხიდან, რომ არ გვინდა ეს პოლიტიკური პარტიები, არა საჭირო, არ გამოვიდნენ. ამიტომ მე დაიშვა კითხვა მარტო ქალბატონი სალომე რატომ მიმართავდა სიტყვით.
კარგი, 26 მაისზე ელჩები თუ მიიწვიეთ, როგორ წარმოგიდგენთ? ფორმა რა იქნება ეს? ზეიმი იქნება თავისთავად, საზეიმო დღე. ზეიმი იქნება და ეს უნდა კითხოთ 26 მაისს ორგანიზატორებს, იმიტომ ძალიან ბევრი რამე იგეგმება. მთელი დღის მანძილზე არა, იმიტომ ჩვენ ისე გავაკეთეთ, რომ ეს დაიწყოს მეორე ნახევარში, რომ არ იყოს რამე საშუალება რაღაც პროვოკაციების, რაც თუ ვისმენთ ოფიციალურ ქართული ოცნების სხვადასხვა ლიდერების გუშინდელ და გუშინწინდელ გზავნილებს ძალიან აწვევიან იმას, რომ უთუოდ იქნება პროვოკაცია. ეხლა ყველაზე კარგი მომწყობი პროვოკაციების ვინც არიან ვიცით. და ძალიან აწყობთ კიდევაც პროვოკაცია, სადღაცა აქვთ იმის სურვილი რომ შექმნან ისეთი სიტუაცია, სადაც მოხდება დაჯახება, მათ აქვთ სურვილი რომ აჩვენონ, რომ არსებობს ორი საქართველო, რომელიც ჩემის აზრით არ არსებობს. არსებობენ გარკვეულ მიზეზებიდან გამომდინარე ოცნების პასიური მომხრეები, რომლებიც სულ არ არიან მზად, რომ ქუჩაში გამოვიდნენ და დაეჯახონ მეორე საქართველოს, ასე ვთქვათ. და ძალიან კარგი რომ ასე არის და მე ამიტომ ვთვლი, რომ უნდა მათ დაველაპარაკოთ და არ არის არავისი ამ კუთხით, ამ ჩვენ მხარეზე სურვილი, რომ რამე დაჯახება მოხდეს. ყველა პროვოკაციაზე ვარს ვამბობთ, ჩვენი ამიტომ ძალიან კაფიო პოზიცია არის, რომ არ დაიწყოს ადრე ეს მეორე ნახევარი რუსთაველზე, ეს მართლაც უნდა იყოს სახალხო ზეიმი. ამ ზეიმის მონაწილეებს აქვს სხვადასხვა პროგრამები, მთელი დღის არა, მაგრამ 4-5 საათის მერე სხვადასხვა ღონისძიებები და მათ შორის იქნება ერთი ნაწილი ღონისძიების, რომელიც იქნება პოლიტიკური, სადაც იქნება ჩემი სიტყვა, სადაც იქნება გამოსვლები ჩვენი უცხოელი მეგობრების, ზოგი დისტანციურად, ზოგი ადგილზე, ჯერ საბოლოოდ არ ვიცით შემადგენლობა ამისი. დაახლოებით ეს არის პოლიტიკური ნაწილი იქნება მოკლე და ეხლა რაც ეხება გეგმებს სიტყვაში. გეგმები წარმოვადგინეს სხვათა შორის თუ არ ვცდები, ეხლა აღარ მახსოვს რომელი მასში 25 თებერვალი იყო თუ 31 მარტი. გეგმა არის ერთი. გეგმა არის რომ უნდა გაუგრძლოთ სამი მიმართულებით. ერთი არის ეს პროტესტი, რომელიც არის ნამდვილად საკვანძო ამ ყველაფრის. და აქვს აზრი. აზრი კი არა. ამის გარეშე არაფერს არ აქვს აზრი. მე შეიძლება ვირბინო მთელ მსოფლიოში და მეტყვიან რომ ხალხი აღარ გამოდის. რეალურად 30 წელია რაც გამოვდივართ რომ ვთქვათ რომ ჩვენ გვინდა ვიყოთ დამოუკიდებელი, დავრჩეთ დამოუკიდებელი და გავაგრძელოთ ჩვენი ევროპული გზა. ესე იგი, გადაკეტვა, რუსთაველის გადაკეტვა ხალხი რუსთაველზე თქვენ ძალიან ძლიერ ზურგს გაძლევთ პარტნიორებთან კომუნიკაციაში. მე არ საუბრობ, იმიტომ რომ ყოველთვის მქონდა ეს ძალიან რომ პროტესტის ნაწილი არის პროტესტის ნაწილი. მაგრამ ეს თქვენთვის არის ზურგი, რომ ხალხის ეს არის აუცილებელი ჩანს ყოველ დღე. ზურგი და რაღაცა და მეც ჩემს საკითხზე რომ ვუპასუხო ასევე ჩემი იქ ყოფნა არ ყოფნა რომელიც ხშირად მოვიდეს. ეხლა ან აქაც არის ეს ორმაგი ისა. ან ადამიანებს უნდათ რომ ვიყო პრეზიდენტი და პრეზიდენტად მიღებული საზღვარგარეთ და ეს წონა მქონდეს. ან უნდა ვიდგე ქუჩაში ყოველდღიურად, რაც სხვათა შორის უსაფრთხოების პრობლემას უქმნის ჩემ ორ დაცვას, იმიტომ მეტი არ ამყავს და ისინი განიცდიან, როცა ბევრი ხალხში. მაგრამ ესეც რომ არ იყოს, არ შეიძლება ყველა როლის შეთავსება ერთ ადამიანში. უნდა ვიარო, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ჩემი მთავარი როლი. პროტესტი არის ერთი ნაწილი, მეორე ნაწილი ასევე აუცილებელი არის ეს პოლიტიკური ფორმატის შექმნა, რომელიც არის წარმოუდგენელი მუშაობა. არ წარმოგიდგენიათ, რას ნიშნავს, მე გავლილი მაქვს სხვადასხვა ეტაპებზე, სხვათა შორის თუნდაც სააკაშვილის პერიოდში, როცა იგივე საკითხი ის როგორ უნდა გაერთიანდეს ოპოზიცია ერთიანი ძალიან საჭირო არის და ძალიან რთული არის. იმიტომ რომ ეს არიან შედგება სხვადასხვა პარტიების, სხვადასხვა პრიორიტეტებით, სხვადასხვა იდეოლოგიებით და იმისი გაგება რომ დღეს ვართ გადარჩენის მომენტში და შეიძლება პარტიული ნაწილი მშენებლობა პარტიის
ეს ცოტა გვერდზე, მაგრამ მე არ მაქვს პარტიას, რომ ეს პრობლემა არ გამაჩნია, მესმის რომ მათ სხვანაირად აქვთ და ეს ყველაფერი უნდა რაღაცნაირად ერთმანეთში გავარკვიოთ და მუშაობა კარგად მიდის, სხვათა შორის უკვე ერთი თვე არის, რაც ვიკრიბებით, რაც ვიღებთ საერთო პოზიციებს, ყველა იმ საკითხზე, სადაც შეიძლება საერთო პოზიცია ვაჟღერებთ საერთო პოზიციას, თუ ვერ ვთანხმდებით, ვამბობთ, რომ ცალ-ცალკე ყველას შეუძლია რომ გააჟღეროს თავისი პოზიცია. არის საკითხები, რომელზედაც ვერ ვთანხმდებით და ნახეთ კიდევაც რაზე იყო. ემას უნდა ველოდოთ. უცებ არ შეიქმნება რაღაცა იდილია, რაღაცა უცებ ერთიანობა. და ეს ერთიანობაც არის რაღაც ჩარჩოებში. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ მომავლისთვის შევქმნათ კიდევ ერთპარტიული რეჟიმი. მომავალი არის კოალიცია. და ჩვენ ვსწავლობთ კოალიციას, რომელიც გამოცდილება გარდა პირველი რესპუბლიკისა საქართველოს პრაქტიკულად არ გააჩნია. მეორე კოალიციის მომენტი იყო 2012 წელი, მაგრამ ყველამ ვიცით, რომ რეალურად ამან არ იმუშავა როგორც კოალიცია. იყო ერთი კაცის მიერ შექმნილი. როგორც ჩანს, ფასადისთვის სჭირდებოდა ივანიშვილს ეს ხო, ცოტა უფრო ფასადს, არ ვიცი, ახლა მე შიგნით არ ვიყავი. შეიძლება რაღაცა ელემენტები კოალიციის დასაწყისში იყო. მაგრამ ეს არ არის ნამდვილი კოალიცია, რომელსაც აქვს. კოალიცია არ იქმნება არჩევნების მერე. ამიტომ არის ეს მუშაობა ესოდენ მნიშვნელოვანი. იმიტომ მანამდე უნდა შეჯერდე რაღაცა პოზიციებზე. რაც უფრო რთულია ვიდრე არჩევნების შემდეგ კოალიციის შექმნა. ხო, არჩევნების შემდეგ ვინც იგებს და რაღაცა ქმნის რაღაც კოალიციას. მანამდე უფრო რთულია წესით. ამიტომაც ალბათ ასე იწერება ეს. ანუ ქარტიაც და წინააღმდეგობის პლატფორმაც ერთ-ერთ მკაფიო ამოცანად მათ შორის კოალიციური მთავრობისთვის მზადებას ისახავს. ხო, და ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. სამწუხაროდ და მე ვაღიარებ, რომ მე პირადად და ჩვენ ერთად იმდენი არ გაგვიკეთებია, რომ გასაგები დეტალურად გახდეს ქარტია ხალხისთვის. ამას სჭირდება კი ერთ დროს ქონდა რაღაც პიარისტები დაბარებული, რომ როგორ უნდა ამის წარდგენა. ეს არის ძალიან დეტალური ტექნიკური ტექსტიც და პოლიტიკურიც, რომელიც რეალურად არის სამოქმედო გეგმა ამ კოალიციისთვის, ვინც მოვა სათავეში, რა უნდა გაკეთდეს პირველ თვეებში სასწრაფოდ და ამაზე ვართ შეთანხმებული. ხელმოწერილი აქვთ, რა კანონები უნდა გაუქმდეს და ეს კანონების სია იზრდება, რომელიც უნდა გაუქმდეს იმთავით თვე, ანუ პირველი პარლამენტის სამუშაო რაც იქნება, რა კანონები არის მისაღები იმისთვის, რომ გამოსწორდეს დღევანდელი გარკვეული პრობლემები, როგორ უნდა შეიცვალოს სასამართლო სისტემა და ამაზე ეხლაც რაღაცებს ვცვლით ამ ქარტიაში, იმიტომ იმდენად ახალი რეალობა არის, რომ აქ დაველოდოთ რაღაცა ვეტინგს და რაღაცა ალბათ ამ ფორმით არ იქნება, მაგრამ არსებობს მაგალითები სხვა ქვეყნებში. ანუ ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, არ არის რაღაცა რომანტიული პროგრამა იმისი, არის ძალიან მშრალი, ვიტყოდი, საქმიანი, სამოქმედო გეგმა, რომელიც თავისთავად გვაბრუნებს ევროპულ ინტეგრაციის გზაზე. იმიტომ ჩვენ ვასრულებთ იმ მოთხოვნებს, ყველა მოთხოვნას ცხადი არა, მაგრამ ამითი საკმარისი არის იმისთვის, რომ მე ჩავიდე ბრიუსელში და უთხრა, რომ აი ჩვენ უკვე ვდგავართ ისევე იმ გზაზე, სადაც ვიდექით და მოდით და თქვენს ის რაც დაგვპირდით, რომ ხელახლა და მზად არის ყველაფერი, რომ ისევე შეუდგეთ სამუშაოს და იმას, ეხლა თქვენ გვაჩვენეთ. აი, აქ მინდა დავასუსტო, ვიზინა ივანიშვილი და ოლიგარქიული რეჟიმი საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობას დაატოვებს, როდესაც მოხდება ამ რეჟიმის შეცვლა, ხომ? ქარტია წარმომიდგენია ერთგვარ გზამკვლევადაც, მაგრამ გზა და გზა რაღაცები იცვლება, თქვენ ვეახსენეთ. ნახეთ, უსამართლო მოსამართლეები, მოძალადე სამართალდამცველები. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება ახალი სახელმწიფოს შენება ისე, რომ არც რევანშის ეშინოდეს, აი ახლა იმ მაყურებელს, რომელიც გვისმენს, და თან გარანტიაც გქონდეს, რომ მივიღებთ სამართლებრივ სახელმწიფოს. ერთი ჩვენ დავამატეთ რაღაცები, მაგალითად ის, რომ ყველა ვინც დათხოვილი არის სამსახურიდან, იქნება აღდგენილი, თუ შესაძლებელი არის იმავე ადგილას, თუ არ არის შესაძლებელი, ანუ რევანშზე რო არ ვისაუბროთ, თუ ვინმე
დაინაშავერანეში, მაშინ არ უნდა მაინდა-მაინც ის შეცვალო, მაგრამ ეს სანახავი იქნება კონკრეტულად, მაგრამ პრინციპი არის, რომ უნდა აღვადგინოთ იმავე კატეგორიის სამსახურში კომპენსაციები, ასევე ჯარიმების გადახდა, აქაც კომპენსაციები, როცა მოიხსნება ეს ფინანსური შეზღუდვები, რაც დღეს გვახჩობს რეალურად ყველა მხრივ არასამთავრობოებს, პარტიებს და ყველა ფონდებს, რაც არსებობდა. დღეს ძალიან რთული არის ეს კომპენსაციები, თუმცა რაღაცები დაიწყო საზღვარგარეთ, რომელიც იმედი მაქვს ძალიან სწრაფად ზოგი უკვე ამოქმედდა და ამოქმედდება, მაგრამ რეალურად ეს იქნება პასუხისგებლობა შემდეგი ხელისუფლების და ამ πასუხისგებლობას ვიღებთ და შედის ამ ქარტიის ასევე განთავისუფლება იქნება ადამიანებისთვის, ვინც პროტესტებს განთავისუფლება ცხადი არის პოლიტპატიმრების, ამ სინდისის პატიმრების. სააკაშვილზე იყო დასმული. კი, და ვიდრე მასზე გადავალთ, ქალბატონო სალომე, აქ ხო საინტერესოა მაყურებელმა შესაძლოა არ იცოდეს, თქვენ ვიდრე ეს გეგმა განხორციელდება ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, თქვენ ძალიან დიდ მხარდაჭერას უწევთ საჯარო სამსახურებიდან უსამართლოდ გათავისუფლებულებს, ეკაბესელია კურირებს ამ საკითხს და თუნდაც სამართლებრივი დახმარება და რაც შეგვიძლია ვაკეთებთ ახლა დღეს საკმაოდ შეზღუდული არის. უფასო სამართლებრივი დახმარება როგორც ვიცი არის გაწეული თქვენ. ასევე ამ პლატფორმის ფორმატში გვაქვს ქვეჯგუფები, რომლებიც მუშაობენ, ერთი ჯგუფი მუშაობს, რომ ჩვენი პოზიციები გაუგზავნოს ჩვენ პარტნიორებს მუდმივ რეჟიმში, არა ინფორმაცია, ეს სხვადასხვა ნიუსები მისდით ისედაც ადგილობრივ საკითხებზე, ჩვენ მოგზავნით ჩვენ პოზიციებს, რომ დაინახონ, რომ არის შეჯერებული პოზიციები სხვადასხვა საკითხებზე. ასევე არსებობს ზრუნვის ჯგუფი, რომელიც აღნიშნეთ, რომელიც მუშაობს ყველა სამართლებრივ საკითხებზე, საჯარო მოხელეებზე, როგორც პატიმრების დახმარებაზე და ეს არის მე ვთვლი დღეს ის გამოხატულება, რაც ჩვენ შეგვიძლია, როგორც მხარდაჭერის, როგორც პოლიტიკური მხარდაჭერის გამოვხატოთ. მე ყოველი ჩემ ვიზიტის დროს, სადაც არ უნდა ვიყო და რაღაცა ეს პატიმრების საკითხი დგას პირველ პლანზე. აუცილებელი არის, რომ ესეც გავახსენოთ მუდმივად. შედეგი ვინმე რომ მკითხოს, შედეგი ვერ იქნება, რომ იქიდან ვინმე იტყვის, რომ აბა გაანთავისუფლეთ. კი, ითხოვენ, მაგრამ შედეგი არის, როცა გაანთავისუფლებენ და ამ რეჟიმის ხელში ვიცით, რომ ამ ტიპის შედეგი არ იქნება დღეს, ხვალ შეიძლება რაღაცამ შეანჯრიოს ესენი და მაინც ამაზე წავიდნენ, მაგრამ ეს ზეწოლა არის აუცილებელი და ესეც უნდა იყოს მუდმივი, მზია ამაღლობელის სახელს ყველგან ვაჟღერებთ, სადაც შესაძლებელი არის. ჩვენი ინიციატივით იყო პირველი ერთი პეტიცია და ასე შემდეგ. ხო, ეს არის თქვენი პასუხი კითხვაზე, როგორ უდგა ხართ გვერდში პოლიტპატიმრების ოჯახებს, ახლობლებს, ნათესავებს და მეგობრებს, რომლებიც იბრძვიან. და ხომ არ გამოიყენებდით ამ ეთერს, ვიცით რომ გვიყურებენ სინდისის პატიმრები, იმიტომ რომ წერილებსაც გვიგზავნიან ხოლმე. ხომ არ მიმართავდით ჩვენი ეთერით? კი, სულ კონტაქტი გვაქვს ხოლმე მათთან და გვიყურებენ დარწმუნებული. აქეთ გვამხნევებენ ხოლმე, როგორც წესი. ხომ არ მიმართავდით მათ? მე მიმართავ მათ და მინდა უთხრა წინასწარ რომ 26 მაისი მათი დღე არის და ეს არის ის დღე, რომელიც უნდა ვიზეიმოთ ერთად. მესმის რამდენად მძიმე არის რომ იზეიმო რამე ციხეში და ამ პატიმრობის პირობებში, მაგრამ მინდა რომ დავარწმუნო ისენი, რომ ვართ ერთად და იმ დღეს კიდევ უფრო ვიქნებით ერთად, იმიტომ რომ საქართველოს მომავალი, საქართველოს გადარჩენა ამის მიღწევა შეიძლება ციხის მიღმა, როგორც ციხის გარეთ, მაგრამ ეს შეიძლება მხოლოდ ერთობლივად. და ეს ერთობა ბრძოლაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთობა არ ნიშნავს სრული რაღაცა ხელოვნური გაერთიანება. ნიშნავს, რომ ჩვენ ერთად გვესმის, რომ სხვა გზა არ არის ამ ქვეყნისთვის. მე ვერ ვხედავ ეს ქვეყანა ასე პარალიზებული, გაჩერებული და იზოლირებული, რა შეიძლება მოხდეს და არ შეიძლება რომ ეს იყოს. ეს არ არის ჩვენი ისტორიის გაგრძელება. გაგრძელება არის განთავისუფლება თქვენი და ქვეყნის.
რამდენიმე საკითხი დაგვრჩა თვითმმართველობის არჩევნებზე იყო კითხვა მკაფიო პოზიცია როდის უნდა ველოდოთ ან პლატფორმის ფარგლებში ამაზე რა დონეზე მსჯელობთ ან საერთაშორისო პარტნიორებთან თუ გქონიათ კომუნიკაცია საერთაშორისო პარტნიორებთან იყო, ეხლა ამათ აქვთ იგივე როგორც ელჩებს უნდათ მუშაობა, ზოგჯერ პარტნიორებს უნდათ რომ დაინახონ რომ აი არჩევნები შეიძლება კარგი გამოსავალი იყოს. ძალიან რთული არის ადგილობრივი არჩევნების საკითხი, იმიტომ რომ ადგილობრივი არჩევნები მხოლოდ ნიშნავს ერთ რამეს რომ რეჟიმი კიდევ რეჟიმობს, ხო? და ამ რეჟიმის პირობებში ის პირობები რაც ჩვენ ცალკე ამაზე აღარ მეხსენებია ცალკე დოკუმენტი შევქმნით სადაც არის ყველა ის პირობები რაც საჭირო არის რომ ჩავთვალოთ რომ არჩევნები იქნება თავისუფალი და სამართლიანი რამდენადაც შეიძლება ახლა აქაც ვიცით რომ აბსოლუტურად თავისუფალი და აბსოლუტურად სამართლიანი არ იქნება მიღწეული იმიტომ მაინც მთლიანად ვერ შეიცვლება ყველა პირობები მაგრამ გვაქვს ჩვენი ელემენტალური პირობები, რის გარეშე არ შეიძლება. ამის მიღწევა, როცა ეს რეჟიმი კიდევ არის ძალაში და უჭირავს აბსოლუტურად ყველაფერი და ვიცით, რომ ეხლა დაიწყეს უკვე მზადება ადგილობრივი არჩევნებისთვის, აპირებენ რომ გადმოიყვანონ თბილისის მისამართებზე, იმიტომ თბილისის მაინც ეშინიათ მისამართებზე რეგიონებიდან ადამიანები, ანუ ახალი სქემები მუშავდება, რადგანაც ვიცით, რომ ესენი მჭიდროდ მუშაობენ რუსულ ტექნოლოგიებთან, არჩევნების ტექნოლოგიებთან, ალბათ კიდევ რაღაცებს მოიგონებენ, ასე რომ ძალიან რთული არის. თუმცა და მე ამაში ვემხრობი იმას ბოიკოტის გამოცხადება კითხეთ თქვენ ჩატ მეგობარს. კითხე. და პრაქტიკულად არ არსებობს გამარჯვებული ბოიკოტი, იმიტომ რომ ბოიკოტის დროს შენ უტოვებ ვინც არის ძალაუფლებაში ყველაფერს და ის ჩაწერს რაც უნდა. უკვე აღარ ჭირდება, ხო. ეს არის ერთის ნაწილი, მეორეს მხრივ დღეს იმის თქმა რომ მონაწილეობას მივიღებთ ადგილობრივ არჩევნებში აბსურდული არის იმის გამო რაც მე ვთქვი რომ რეჟიმი არის, რეჟიმს აქვს ყველა ბერკეტები და შენ ამბობ რომ მიდიხარ გამწირულ თამაშში. მეორე არის და ეს არის მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს არის ჩვენი საერთო პოზიცია რომ არ უნდა მიიღო წინასწარ ისეთი რადიკალური პოზიცია, სანამ არ ახარ იმის პირობებში, როგორი იქნება სიტუაცია, როცა ჩვენ იძულებული გავხდებით, რომ მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. და არც არის საჭირო, და ეს კიდევ შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი იყოს, არც არის საჭირო, რომ ხელისუფლება, რომელმაც ყველაფერი იცის, იმიტომ რომ გვისმენს ყველგან, იცოდე ზუსტად რა ტაქტიკას შენ გადაწყვეტ ბოლო მომენტში. ცოტა მოულოდნელობა უნდა დაუტოვოთ და სიურპრიზის ელემენტები, რომ არ იცოდნენ ზუსტად ვინ როგორ მოიქცევა, ვინ რას გააკეთებს. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ზოგჯერ ძალიან აწვება მედია პოლიტიკურ პარტიებს, რომ აბა გითხარით რასიზმ და რაღაცა. ეს არის პირველ რიგში დღევანდელ დღეს ამ ფორმით დასმული კითხვა არის ქართულ ოცნების კითხვა. იმისთვის, რომ გააჩინოს რაღაცა ბზარები ოპოზიციაში და ეს მიიტანოს ხალხთან და ამითი კიდევ გააჩინოს უიმედობა. ამიტომ ჩვენ ეს უნდა გვესმოდეს და ამ კითხვებისგან თავი შევიკავოთ, სანამ არ არის ეს აუცილებლობა და საჭირო. არავისთვის არ არის. თუ 5 თვე გვაშორებს ამ თარიღთან და რატომ არის ნაადრევიო ხშირად არა, ნაადრევი არის იმიტომ რომ არ უნდა უთხრა შენ ნაადრევად რას გააკეთებ. და მეორე მომენტი არის რომ მომზადება არჩევნებისთვის უნდა მიმდინარეობდეს და ამაზე გეტყვით მე ჩემ აზრს, იმიტომ რომ მომზადება არის ერთნაირი. შენ ემზადები საპარლამენტოსთვის თუ იმისთვის, ვინმე მითხრას რა განსხვავება არსებობს. მუშაობა უნდა დაიწყოს. მუშაობა უნდა დაიწყოს. სამაგიეროდ ის რაზედაც მე არაერთხელ ვთქვი და ვთქვი საჯაროთაც რუსთაველზე წინა ჩემ ერთ გამოსვლაში და ეს არის გეგმის ნაწილი. დღეს უნდა უკვე მუშაობდეთ ჯარზე, დამკვირვებლების ჯარზე. ყველა უნდა იყოს ჩართული, არასამთავრობოები, პროტესტის ხალხი, რომელმაც გვაჩვენეს, რომ არიან ყველაზე სანდო ხალხი, ხო? ამაზე გამბედავი
ესე შემართების მქონე ადამიანები და სხვა მე არ ვიცი. ჯარი აგერ გვიდგას. გადავიდეთ ამ ჯარის მომზადებაზე. ხვალ რო არ ვთქვათ რომ ვაიმე ადგილობრივი კი არა, საპარლამენტო დაინიშნა და არა ვართ მზად. არ გვეგონა. კი ვიძახდით რომ გვინდა, მაგრამ არ ვიყავით მზად თურმე. ამიტომ ის დოკუმენტი, რომელიც მოვამზადეთ პირობების იმაზე მეორე ჯარის შექმნა, ეს არის რეალური გეგმა, თუ კი გვჯერა იმისი, რასაც ვამბობთ. ჩვენ ხო გვჯერა რომ გვინდა და საპარლამენტო არჩევნებით უნდა შეიცვალოს ყველაფერი. ასე რომ ასევე უნდა დიასპორამ მოემზადოს. სად არის რეგისტრაციები საკონსულოებში? რას მიკეთებენ? ვინმე შეზღუდა ის რომ დღეს დაიწყოს უკვე რეგისტრაცია სისტემატური. მე დავიწყე გაწევრიანება სხვადასხვა დიასპორულ ჯგუფებში. ერთი დღის ბოლოს ვთქვი რომ ვერა. ხელები ჩაიქნიეთ? იმდენი არის. და თითოს აქვს რაღაცა რამდენი ფოლოვერი ვერც დავითვალე. იმუშაონ ყველა ჯგუფმა და თუ მისმენენ კარგი იქნება თავის წევრებთან იმუშაოს რომ დარეგისტრირდნენ. არ მაინტერესებს მე მათ შორის შეიძლება ოცნების მომხრეებიც იყვნენ. დარეგისტრირდნენ. აღარ შეიძლება რომ ბოლო წუთში მე იყოს განგაში რომ ვაიმე და არ ვიცი დამაგერისტრირდნენ თუ არა, არ ვიცი სად გადავამოწმო და ასე შემდეგ. ეს არის გეგმა. დიასპორამ იმუშაოს დამკვირვებლების ჯარი. კიდევ ერთი რამე არის, რომელსაც ჯერ ვერ მივახციე, მაგრამ ჯიუტი ვარ ზოგჯერ. კომისიებში ჩვენ უნდა გვყავდეს წარმომადგენლები ყველა პარტიების ერთად. მორჩა ის რომ მე ჩემ ხმებს ვიცავ და შენ ხმებს. თუ გვინდა რომ დაცული იყოს ოპოზიციური ხმები, უნდა იყოს ერთობლივად დაცული. აი ერთობას მე ამაში ვხედავ. და შანსსაც რომ ეს მოხერხდეს? კი მე მგონია. ახლა არ არის ეს ინსტინქტური და ჩვეულებრივი. საერთოდ ყველა პარტიას აქვს თავისი წევრები კომისიაში, ან ვიღაცას აყავს და ვიღაცას არ აყავს და აქ უნდა შევჯერდეთ ერთ ფორმატზე, რომ აი ყველამ დავიცვათ და ადამიანები რო გაიგებენ, რომ აი იმ კომისიებში არ არის ვიღაცა ვინც და მე ადგილობრივ რეგიონებში და რაღაცა ვიცით ხო კომისიების წევრები როგორ შეიძლება ვინმე მოისყიდოს და როცა არის ეს ერთობლივი უკვე ყველა ერთმანეთს უყურებს, ერთმანეთს ამოწმებს ის დამკვირვებლები სადარაჯოზე და კომისიის წევრები. ანუ ყველა ბერიკეტები რაც ჩვენ ხელში არის და ძალიან ცოტა არის შედარებით ჩვენ ხელში, უნდა ავიღოთ და ბოლომდე ავამოქმედოთ. ეს არის გეგმა. სხვა გაზომილების ბრძოლაში ვართ და ერთიანობა არის ნამდვილად მთავარი. ხო, და კიდევ ერთი რამე, საპარლამენტო არჩევნებით შეცვლა ამ ხელისუფლების. ეს არის ერთი შესაძლებლობა. მეორე არის რომ ეს ხელისუფლება ამ ზეწოლის, ამ პროტესტის, ამ უცხოელების და სანქციები მუშაობს. ხო, ერთ-ერთი მოქალაქე ამბობდა არ მუშაობს და რაღაცნაირად დიდ რაღაცებს რომ ვეპოტინებით, ხომ არ ჯობია რომ დაისახოს გეგმა პატარ-პატარა ნაბიჯებით, ოღონდ რეალური რეზულტატებით. პატარ-პატარა რეზულტატები არის და ეს არის ჩემი შედეგი, ეს არის ყველას საქმიანობის შედეგი და ზოგიერთი ამ საკითხებში არიან ბევრად უფრო აქტიურად ჩართული. ის მიღებული სანქციები ცალკე ქვეყნების მიერ, ან ამერიკის მიერ, ან ბრიტანეთის და რაღაცა ეს ყველაფერი მუშაობს. ნერვიულობას ქალბატონო სალომე როგორ მუშაობს ეს სანქციები? სხვათა შორის დისკომფორტი და უკმაყოფილება თავად ოცნების ლიდერებმაც არ დამალეს სხვადასხვა პროპაგანდისტულ მედიაში სხვათა შორის. მაინც გამომარტოთ ამ მოქალაქეს, ვინც ამბობს რომ არ მუშაობს სანქციები, რატომ მუშაობს? ბატონ ბიძინაზე, რომელიც გახდა იძულებული რომ გადმოეტანა საქართველოში ნაწილი თავისი აქტივების და თავისი თანხების და ამიტომ არის შემცირებული Forbes-ზე მისი ქონება, არა იმიტომ რომ შემცირდა, გადამალა. ხო, სხვანაირად არის აღრიცხული. და ასევე მუშაობს, იმიტომ რომ დღეს მას საქმიანობით პარტნიორები და რაღაცა აღარ ეყოლება, იმიტომ რომ ისინი ფრთხილობენ
რა მნიშვნელობა აქვს რომ ბოლომდე კანდიდატი ხარ სანქცირების თუ უკვე სანქცირებული ფაქტობრივად ეს განსხვავება შენი სახელი უკვე არის ყველგან ისა ნიშნავს რომ მე ვარ ბიზნესმენი ფინანსისტი და რაღაცა აღარ მინდა შენთან დავიჭირო რამე ურთიერთობა იმიტომ რომ ამერიკაში არსებობს მეგობარი აქტი სადაც შენი სახელია პირდაპირ ასევე ჩვენი კარგი ბიზნესმენები ახლა რომ დარბიან ამერიკაში და სხვაგან ამათაც ეხებათ იმიტომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ბიზნა ივანიშვილს აქვს წილები თითქმის ყველა დიდ საქმეში საქართველოში, ხო? არის ძალიან გაშლილი თვითონ და მისი ძმები და ეს ნიშნავს, რომ ბიზნესზე სანქციები და შესაძლო უფრო გამკაცრებული ეხება ასევე ყველას. მის გარემოცვას. ხო, გარემოცვას და ეს გარემოცვა ნიშნებს აგზავნის. აი ამ გარემოცვაზე მინდა ვკითხოთ, ხშირად არის ხოლმე ეს ტერმინს იყენებენ, რომ რეჟიმი იშლება, ან რეჟიმი ჩამოშლის პირას არის. ვნახეთ საკადრო გადაადგილებები. ბევრს ახსნა უჭირს ხოლმე, მაგრამ ფაქტია, რომ ბიზნა ივანიშვილთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული პირები, მაგალითად ლილუაშვილი ქარსელაძე და ის ლილუაშვილი, რომელიც მეგობარი აქტის სასანქციო სიაში თან არ მოხვდა, ტოვებენ ხო ქართული ოცნების რიგებს. აი რა ხდება ხო ვერ გვეტყვით. შეთქმულების თეორიების გაჩნდა. ეს არის პირდაპირი ჩამოშლის, ანუ რო ვამბობდი რომ მეორე სცენარი არა საპარლამენტო არჩევნებით, იძულებით და მაგრამ ამას მოყვება, ამ სცენარსაც მოყვება არჩევნები, ამიტომ ყოველ შემთხვევისთვის უნდა ვიყოთ მზად. ჩამოშლის სცენარი არის ჩვეულებრივი დიქტატორული ავტორიტარული რეჟიმების ერთ-ერთი ბოლო, როცა რჩება ის პატარა ბირთვი მარტო. და ეს ძალიან კარგად ჩანს დღეს ბიზნა ივანიშვილს არავინ აღარ აყავს ვისთანაც შეუძლია ისაუბროს. დიდი მოსაუბრეც არ არის, მაგრამ მარჯვენა ხელი ვინც ყავდა, ფინანსური მრჩეველი ვინც ყავდა, უფრო ადრე მისი ადვოკატი, მერე ვინც დატოვა ან დაატოვებინეს, რეალურად რჩება რა. კობახიძე დღეს არის პრემიერი პარტიის თავმჯდომარე ხსნის გვირაბებს მიდის ფეხბურთის მატჩზე დე ფაქტო პრეზიდენტთან ანუ ყავს ხელში ერთი კობახიძე რომელიც არ არის თანამონაწილე გადაწყვეტილებების კობახიძე არის შემსრულებელი არის ადამიანი რომელიც ვერასოდეს ვერ იზამს რაცაც ლილუაშვილს შეეძლო ესე იგი მისული იყო ბიზნესთან და ეთქვა რომ ეს არ ვარგა ან ეს შეიძლება სხვანაირად ან ეს ასე არ უნდა გაგრძელდეს. რატომ შეჭერდა მასზე არჩევანი ასეთი კონცენტრაცია ფორმალური ძალაუფლების მის ხელში რატომ მოხდა? ვის ხელში? კობახიძის. კონცენტრაცია არ არის ძალაუფლება არის კონცენტრირებული იქ. ფორმალურად. ბიზნა ივანიშვილის ხელში და ეს არის ყველაზე კარგი შემსრულებელი. იმიტომ რომ არის სრულიად, ანუ არანაირი თავისი მოსაზრება სხვა არ გააჩნია. და დღეს უკვე ბიზნა ივანიშვილი ისედაც ვერ იტანდა განსხვავებულ აზრს, მაგრამ დღეს უკვე საერთოდ მიუღებლობა აქვს ამისი, იმიტომ რომ საკმაოდ შეშინებული არის, აღმოჩნდა რაღაც ამ ჩაკეტილ სიტუაციაში, ვერ არღვევს, ვერ ალაგებს ვერავისთან და ასე თავდება ეს დიქტატორული რეჟიმები. რჩება ერთი ადამიანი, ორი ადამიანი და ბოლოს არავინ აღარ რჩება. კაპიტან სალმე, ლილუაშვილის როლი ეს იყო, მას განსხვავებული ხედვა მიჰქონდა, მასთან რჩევები. სანდო იყო ყველაზე, რეალურად სანდო საყრდენი, ანუ რასაც ქვია მარჯვენა ხელი ან რაღაცა, თუ ვინმე იყო ლილუაშვილი, სხვა მე არ მეგულება ასეთი. ხო, რამ შეცვალა ეს სხვა ტიპის სანდოობა არსებობს, გომელაური არის სანდო, მაგრამ სანდო როგორც უფრო არ ვიცი როგორ ვთქვა ადამიანურად და ისა მაგრამ როგორც ადამიანი რომელზედაც პოლიტიკურად შეიძლება აზრების გაცვლა და მართლა თან ეს იყო მისი დამაკავშირებელი ამერიკასთან არ დავივიწყოთ ახლა დალაგება თუ შეიძლება ლილუაშვილის ხელით და რა მოხდა ამერიკაში ნაყოფი ლილუაშვილი მეგობარ აქტში არ არის მაგრამ ვერ დალაგდა ბიზნა ივანიშვილი ამერიკასთან. არ ვიცი და მე არ მიყვარს ახლა რაღაცების შექმნა. ფაქტობრივი გარემოებები ასეთი გამოდის. მაგრამ ფაქტი არის რომ ბიზნა ივანიშვილი რჩება მარტო იმ ადამიანების ხელში, რომლებიც არიან სრული მონები და ეს არის ძალიან რთული.
ყველასთვის რთულია, როცა შენ არავისთან აღარ გაქვს საშუალება რომ რამე გაცვალო აზრი, შენი წუხილი რაღაცნაირად ხო, ბევრი მითია ბიძინა ივანიშვილის გარშემო და ხშირად მსმენია რომ მან იცის როგორ უნდა შემოიკრიბოს ირგვლივ ადამიანები, რომლებიც მას სარგებელს მოუტანენ და ლილუაშვილი ამ კონტექსტში უნდა გავიხსენოთ და ამიტომაც მიჩნდება ეს კითხვა, რანაირად მოხდა რომ შეელია მას ფორმალურად თუ ოფიციალურად. ალბათ ისეთი რაღაცა უთხრა რაც აღმოჩნდა მიუღებელი მაგალითად შეიძლება ახლა სრული თეორიები არის შეიძლება მივიდა და უთხრა რომ ასე ვერ გაგრძელდება ქვეყანა არის კრიზისში 6 თვე არის ეს კრიზისი გრძელდება რეალურად ქვეყანა ხო არ არის მართული რეალურად ამ ქვეყანაში არაფერი არ ხდება გარდა ერთი რამისა ახალი ყოველდღიური რეპრესიული ან კანონი ან ზომები სხვა არაფერი რამე გამოწვევაზე იყო პასუხი გაცემული სოციალური სიღარიბე რამეზე ეს მთავრობა რამეს აკეთებს არა იღებს ყოველდღე ესეც რო ვამბობთ რომ იღებს პარლამენტი დებატი არიც ის რა არის ეს კანონები მოდის პირდაპირ რუსეთიდან უკვე მომზადებული არაფერი არ ჭირდებათ რომ დიდი მუშაობა შეაქვთ პარლამენტში სამი მოსმენით მიღებული არის და მე მიდის არ არის აქ თავრობა არ არსებობს სამინისტროები არ მუშაობენ არაფერი არ ხდება სამინისტროებში ვისაც გინდათ კითხეთ გარდა რეპრესიები რამდენ ხანს უნდა გაგრძელდეს და ეხლა საღი გლონების ადამიანი და ლილუაშვილი ამ კატეგორიას ეკუთვნის უთუოდ მივიდოდა და ეტყოდა რომ რაღაც არის შესაძლებელი მით უმეტეს მან იცის კულისები და მართლმსაჯულს საქართველოს უსმენს და იცის აღქმები განწყობების საზოგადოების და რეალურად რა ხდება რეალური სურათი ისე რომ არც გამოკითხვები არ ჭირდება და არც არაფერი იმას ჰქონდა გამოკითხვის მექანიზმები აქვს მას პირდაპირ უსმენს ყველა სახლში საწოლში თუ ასე შემდეგ ქალბატონ პრეზიდენტო ჩვენ შეგვიძლია რომ კითხვებს შეგახსენებდით იყო წარსულ კრიტიკასთან დაკავშირებით თქვენ დაიწყეთ ამაზე პასუხის გაცემა და როგორ გამოეხმაურებით თუ ომის კრიტიკაზე ახლა ვიტყვი რომ აღარ შეიძლება ახლა ეს ამის გამოყენება დღეს არის სასაცილო თუ ვინმემ ალბათ დაითვალონ რამდენჯერ და როგორ და რა ფორმით მithქვამს სულ ვამბობ და სულ წერ და ყველა ინტერვიუები ამაზე მეტყველებს ერთადერთი ქვეყანა რომელმაც გადალახა საქართველოს საერთაშორისო საზღვრები არის რუსეთი არა მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში და არაერთხელ არამედ სხვადასხვა რუსეთის ფორმატებში არა ბევრჯერ არამედ ყველა მისი მეზობლების იმაში და ეხლა მე რომელიც ვარ შვილი იმ ემიგრაციის რომელიც იძულებული გახდა რომ წასულიყო იმიტომ რუსეთი შემოვიდა არ უნდა მკითხოს ვინმემ რომ ისა სხვათა შორის ეს კითხვა იყო დასმული ჩემს მიმართ და გამოყენებული იმ დროს როცა იმ მეორე ძალას ყავდა KGB-ს აგენტი როგორც პრეზიდენტის კანდიდატი. დღეს თქვენი მისამართით ისმის კალბატონო თქვენი მისამართით ისმის კონკურენტები ასე და ხო რაღაცა აგენტად მოგიხსენიებთ ქართული ოცნება საშინელი შეურაცხყოფელი ეპითეტები გვესმის. აი რადგან შევეხეთ შეფასებებს თქვენს პერსონასთან დაკავშირებით, თქვენს ბიოგრაფიასთან დაკავშირებით, მინდა რომ გაგახსენოთ რას ამბობდა ბიძინა ივანიშვილი თქვენზე წლების წინ და ნუ ყველას გვახსოვს ახლა რას ამბობენ ქართული ოცნების ლიდერები თქვენ შესახებ. ერთ-ერთი გამორჩეულად საქებარი პერსონა, როგორ გახდით პროპაგანდის მთავარი სამიზნე. აი გავიხსენოთ ივანიშვილი. და ცდილობენ დაადანაშაულონ ქალბატონი, მოღალატე ეძახონ მას, არა ქართველიც ეძახონ. ქალბატონს, რომელიც დაიბადა საფრანგეთში, რომლის მამამ ზურაბიშვილმა მოქალაქეობაზე, საფრანგეთის მოქალაქეობაზე თქვა უარი, იმიტომ რომ ქართული არ დაეტოვებინა. ამ ამის გაზრდილ შვილს დღეს ნაციონალური მოძრაობის ბევრი წევრი და მხარდამჭერი ეც გამოთქვამს რომ ეს ქართველი არაა. ამ ქალბატონმა საფრანგეთში გაიკეთა კარიერა ევროპაში, ტიპიურმა ევროპელმა ქალბატონმა. ჩამობრძანდა თავის სამშობლოში დააბრუნდა რასაც უამრავი ქართველი ოცნებობს დღეს დაბრუნებას. ჩვენ გვინდა ჩვენი სამშობლო გავაერთიანოთ. ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი ტკივილი. ეს ქალბატონი სიმბოლოა ამის. თანაც ქალბატონი, თანაც ევროპელი როგორ მოხდა ეს ტრანსფორმაცია? ჩვენ ვცხოვრობთ ტრანსფორმაციების გარემოცვაში და რა ვიცი.
მას უნდა კითხოთ. ეს კომენტარი უბრალოდ თარიღშეცვლილი, აი დღევანდელი კონტექსტით რომ წარმოვაჩინოთ, ხო, ეს მიმართვა ალბათ უნდა გაითვალისწინონ ქართული ოცნების ლიდერებმა, რომლებიც დღეს უშვერი სიტყვებით გლანწყავენ. ხო, უბრალოდ გავლილი მაქვს, მე ბევრი სახელი შეეშალა თუ არც დავით დაიბანიშვილს ლევანი ერქვა. ლევანი. ქალბატონ პრეზიდენტო, თუ წარმოიდგენდით, რომ ოცნება იქცეოდა იმათ, რასაც თქვენ ებრძოდით წლების განმავლობაში. ისეთ ძალად, რასაც უპირისპირდებოდით წლები. არა, არასოდეს. არასოდეს, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ის ძალა, მე ვიყავი მაშინ პარლამენტში, როგორც მათი, მაგრამ დამოუკიდებელი კანდიდატი რო შევედი და საკონსტიტუციო კომისიაში. და მე ვამბობდი, რომ რა საჭირო არის იმ ახალი მუხლის შემოტანა, რომელიც ევროინტეგრაციას, ევროატლანტიკური ინტეგრაციას აყენებდა როგორც ჩვენი პრიორიტეტი. მე ვამბობდი, რომ ეს ისედაც ასე არის და რა გვინდა რომ ჩავწეროთ კონსტიტუციაში, ცოტა მეუცნაურებოდა. 78 მოხსია. იმდენად იყვნენ პროევროპელები, პროდასავლური ყველანაირად და ეს იყო იმან რაც გააპირობა ჩემი მათთან ერთად და დათანხმება იმაზე რომ ისინი ყოფილიყვნენ ჩემი წარმომადგენლები და მე მემაბრალებენ რომ შეიცვალაო უღალატა ამომრჩეველს მაგრამ ვინ უღალატა ამომრჩეველს ამომრჩეველმა მისცა მათ ხმა იმიტომ რომ იყვნენ პროევროპელები იმიტომ რომ იყვნენ პროდასავლური ძალა და იმიტომ რომ იყო ის ძალა რომელიც ამბობდა რომ სააკაშვილის რეჟიმის ბოლო ნაწილის და ავტორიტარიზმის გამოსწორებას აპირებდა სამართალი ყველა ის რეფორმები რასაც ველოდებოდით ადრეც ამას პირდებოდა თავის ამომრჩეველს და ვინ უღალატა მაინტერესებს და თქვენს საარჩევნო ბანერებზე პლაკატებზე მათი სახეები იყო გამოსახული ხო ეს იყო ბევრი არის სათქმელი ოდესღაც რაღაცას დავწერე არჩევნებზე ძალიან საინტერესო მომენტები იყო მაგრამ ამისთვის დრო არ არის დაველოდებით მემუარებს ჩვენ ვიდრე ტელევიზია ჯერჯერობით არ დაუხურავთ და არ აუკრძალავთ ჟურნალისტიკა ნებისმიერ დროს როცა გადაწყვეტ ამ თემაზეც ღია ვიქნებით სიამოვნებით გიმას ხო უფრო აქტუალური თემები არის დღეს არა ინტერესებს დიდად მრავალჯერ პასუხგაცემული კითხვა მაგრამ კიდევ ერთხელ რადგან იკითხა რესპონდენტმა თქვა რომ განმარტებებმა არ დააკმაყოფილა წარსულში შეგახსენებთ რატომ არ შეიწყალა სააკაშვილი ხომ არ ნანობს დღეს ამას აი დღევანდელი გადასახედიდან მართლა ხომ არ შეიცვალეთ პოზიცია არა და არასდროს როცა თქვით ნანობს ვერ იქნება, იმიტომ რომ ამას შედეგი არ ექნებოდა, ეს კარგად უნდა გაიგოს ყველამ, რომ სამართლებრივი კონტექსტი ისე იყო შექმნილი ამათ მიერ, რომ შეწყალება არ შეწყალება, არაფერს არ შეცვლიდა, მეორე საქმე იყო, მესამე საქმე და გააგრძელებდნენ, არ გამოვიდოდა არც ერთი დღით იმ ციხიდან. ეს არის მოცემულობა. მეორე არის ჩემი გადაწყვეტილება, რომელიც იყო მორალური გადაწყვეტილება, რომელზედაც მე არა ვარ ვალდებული, რომ ახსნა განმარტება გავაკეთო, თუმცა იმას ვიტყოდი, რომ ჩემთვის როგორც პრეზიდენტი ეს გადაწყვეტილება, რომელსაც ეწინააღმდეგებოდა ნახევარი ქვეყანა, არ იყო ჩემი დანახულიდან და ჩემი მორალური პოზიციიდან მისაღები. მესამე რამეც რასაც ვიტყვი არის რომ დღეს მე არც ვნანობ და არც უარყოფ იმას რასაც ვამბობდი მაგრამ დღეს ძალიან მეწოდება იმიტომ რომ ეს შეჯამებული ისენი და გაუგებარი საერთოდ სიტუაცია რაც ხდება ადამიანურად და სხვათა შორის ადამიანურად ადრეც მეწოდებოდა და ვცდილობდი სანამ მქონდა რაღაცა ურთიერთობა არსებულ მთავრობასთან რომ დამერწმუნებინა ისინი, რომ როგორც პრეზიდენტი უნდა სხვანაირად მოქცეულიყვნენ და სამაჯურით გაიყვანათ გარეთ, როგორც ხდება დემოკრატიულ ცივილიზებულ ქვეყნებში და არა ამ პროცესით ისა დღესვანდელ დღეს ცხადი არის მე არანაირი კავშირი და არანაირი საუბარი არ მაქვს, მაგრამ ისიც უნდა ითქვას. და გაიგონ იმათმა ვინც იცავენ სააკაშვილს რომ დღეს მისი გამოშვების საკითხი არის მიბმული მთლიანად ამ რეჟიმის შეცვლასთან და ყველაფერი ის რაც კეთდება რაც რაღაცნაირად
უპირისპირებს ადამიანებს ოპოზიციაში, რაც ქმნის ისეთ საკითხებს, რომელიც არ არის ყველასთვის მისაღები. პოლიტიკურების წერილი გახდა განხეთქილების ახალი თემა. ოპოზიციას ასუსტებს კლიანად ამ მუხტს, რომელიც ყველას გვინდა რომ იყოს ერთიანი და უფრო გვაშორებს იმ მიზნისგან, რომელიც არის ერთიანი მიზანი, რომ ეს რეჟიმი შეიცვალოს და სამართლიანი გადაწყვეტილებები იყოს მიღებული. და ბევრი ვისაუბრეთ საზოგადოების საერთო მიზანზე, რაც არის რეჟიმის დასრულება. ვიცი რომ არ გიყვართ კიდევ ერთხელ ვიტყვი რაღაცა დაშვებებით საუბარი ან თუთი ლაპარაკი, მაგრამ იმ შემთხვევაში და თან ეს მიზანია რომ დასრულდეს რეჟიმი, თქვენს თავს როგორ ხედავთ უახლოეს მომავალში? როცა დასრულდება? წიგნები მაქვს დასაწერი. პოლიტიკა მე ყოველთვის თქვი და ვამბობ თუ რამეში ვარ საჭირო და აუცილებელი აქ ვარ ამისთვის არსად არ მივდივარ არსად არ წავალ მე ვთვლი რომ ეს ქვეყანა და მისი ბედი არის თავარი ჩემთვის და იყო მთელი ცხოვრება მანამდეც როცა ეს ქვეყანა ჯერ როგორც დამოუკიდებელი არ არსებობდა ამიტომ ამას არაფრისთვის არ დავთმობ მაგრამ არ არის აუცილებელი რომ მე ყველგან ვიყო და რაღაცა თუ არის ჩემი რაღაცა აუცილებლობა სადმე იქ ვიქნები თუ არ არის საქმეც არის. გამოდასალმე ბოლოს ცოტა მსუბუქი გადახვევა ახლა რომ გისმენთ თან ვიცი რომ გუშინ დაბრუნდით დიდი ბრიტანეთიდან გზავრობდით და მაინც სულ საქმის კურსში ხართ რაღაცა ყველა განცხადება იცით რა გაკეთდა მაგალითად ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან მათ შორის რაღაცა ძალიან მაგარი მედია ჯგუფი მყავს. მინდოდა მეკითხა ხო აი სოციალურ პლატფორმებს იყენებთ ტელეფონში სმარტფონში მუდმივად აკონტროლებთ ძალიან ბევრს ვიყენებ და ძალიან ხშირად მე ვღებულობ კრიტიკას რომ ის რატო დაწერე, ეს რატო დაწერე. თქვენს პირად Facebook-ზე, ხო? იმიტომ ყოველთვის არ ვკითხულობ, გავაკეთო ეს თუ არა და ზოგჯერ რომ მომინდება რედაქტორების სურვილი უჩნდება და ერთი ძალიან სუბიექტური საკითხი ჯერა რომ ამას აკეთებთ, მაგრამ მაინც ფართო საზოგადოება მინდა იცოდეს კრიტიკული ხელისუფლებისაგან, ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისაგან დამოუკიდებელი მედიის ადვოკატირებისთვის რა საქმიანობთ, ვიცით ჩვენი კოლეგების ნაწილი მზია ამაღლობელი ციხეშია, ნაწილი სამსახურის გარეშე დარჩა მთავარი არხი დაიხურა, დანარჩენზე არ ვისაუბრებ რეგიონული მედია თუ სატელევიზიო მედია ცენტრალური რა წნეხის ქვეშ არის, აი რომ შევაჯამოთ თან ვერ გავუძველით ცდუნებას რომ აი ჩვენს პროფესიაზე არ დამესვა კითხვა, აქ რა შეგიძლიათ გითხრათ? აქ როგორც პატიმრების მიმართ, ასევე ამ საკითხზე ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა ყველა შეხვედრის და იყო მთავარი თემა იმ წერილის, რომელიც დავარიგეთ ყველგან, როცა ვიყავი მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე, რომელიც პირდაპირ ეხებოდა მედიაზე ზეწოლას და მედიის დახმარების და რეგიონალური მედია. რეგიონალურ მედიასთან მე ჩასულიც ვიყავი ბათუმში ადგილზე შეხვდი მათ და ყველგან და ყველას ვეუბნებით იმას, რომ მათი დახმარება არის ყველაზე ადვილი, იმიტომ რომ რეალურად ეს არ მიდის დიდ თანხებთან და ძალიან დიდი შედეგები აქვს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ რეგიონები დავტოვოთ იმის გარეშე, რაც არის რეგიონალური მედია, რომელიც წვდება მართლა ბევრად უფრო ფართო შეიძლება საზოგადოებას ვიდრე ჩვენ აქედან რასაც ვაკეთებთ. ცენტრალურ მედიებსაც რა კრიზისი აქვს, იცით ალბათ და მოკლედ აქვე ვისარგებლებ შემთხვევით მადლობას გეტყვით პერსონალური მხარდაჭერისთვის ყველაზე რთულ დროს, ჩემთვის ყველაზე რთულ დროს და მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენ პროფესიული თვალსაზრისით რჩებით თქვენს კრიტიკოსად. სკეპტიკური დამოკიდებულება, როგორც ჟურნალისტებმა მუდმივად უნდა შევინარჩუნოთ ეს ჩვენი ვალდებულება და თქვენ მადლობა რომ ხართ ყოველთვის მზად რომ გამოხვიდეთ კომფორტის ზონიდან ზოგი სხვა პოლიტიკური ლიდერისგან განსხვავებით. და უპასუხოთ კითხვებს. იმედი მაქვს, საინტერესო იყო ეს ფორმატი თქვენთვის, ჩვენ მე მგონი ძალიან მისიამოვნეთ. ხო, რაც უფრო გამოწვევა არის, უფრო საინტერესო არის და უფრო ფორმაში ხარ. და ვიდრე ოცნება არაკრძალავს ჟურნალისტიკას, სიამოვნებით ვითანამშრომლოთ ამ ფორმატში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.